გონი ეთერში ვართ ეთერში ვართ მამა გურამ დიდი მადლობა მორიგი სტუმრობისთვის დღეს ეს ვიკენდი საუბრობდი აღზრდელზე და ანუ როგორ იყო იცით საუბარი დაიწყო ეს კვირაც ხო რაღაც ისეთი турბულენტური კვირა იყო შობლის თემა ძალიან წამოიწია მე იქ ვიღაცა ჩეტში რაღაც მასე განათლებაზე საუბრობდა რაღაცა და ესენი დამიგრო და დავიწყე იმაზე ფიქრი რანაირი როლი აქვს განათლებას რა სხვაობა განათლება აღზრდა ვინც აღიზრდება მე ისეთ თემაზე ვფიქრობდი რომ აი ჩვენ ხო ეგეთი ტენდენცია გვაქვს რომ ჩვენ აღარ გვეშველება და შემდეგი თაობა რო შეცვლის ამ თაობას მე გამოსწორდება და მე ისინი არ სწორდებიან აი ამ ფიქრებმა მიმიყვანა რომ პრინციპში რა თქმა უნდა განათლება აღზრდა რაღაც ეს არის მაგრამ გადმოსახედი ფანჯარა რომლიდანაც მინდა ამ თემას შევხედო სათაურად ამ ვიკენდს დავარქვი აღმზრდელი რა ну პრინციპში თქვენთელი ცხოვრება არის მიუხედავად იმისა რომ სხვადასხვა ადგილას შეიძლება მოიარეთ ყველგან ქონდა თქვენივე მონაყოლი ხო კარგად მახსოვს ყველგან ქონდა თქვენ თავზე აღებული ის როლი რომელიც აღზრდა მაინდა-მაინც პატარა ბავშვის აღზრდას ხო არ ნიშნავს რაღაც ზოგადი სიტყვასავით არის ეხლაც ამით ხართ დაკავებული ქადაგებაც ეს არის ანუ ზოგი მაგალითად თავს უფლებას ხო არ აძლევს ხო არ იქადაგებს ანუ რანაირი დინამიკა როდის ვაძლევთ ჩვენ თავს უფლებას მე მახსოვს ერთხელ აქ ძალიან მნიშვნელოვნად დამაფიქრა მაგრამ მე კითხეთ რომ წამომყევი რას ნიშნავს თქო კი ეგეც აღზრდას ხო მაგას ისოს და მე თქვენ თქვით რომ იქო მთელი ხიბლი თუ მთელი ის ხო ის არის რომ შენ თუ შეგიძლია და გაგრწმენა იმისი საკუთარი თავის რომ თქვა, აბა როდის შეგიძლია თქვა წამოვყევი, როდის აძლევ შენ თავს უფლებას იქადაგო, როდის აძლევ შენ თავს უფლებას რომ ბავშვს რჩევას მისცე, როდის აძლევ შენ თავს, ნუ ადამიანი შენ თავს უფლებას რომ რაღაც ქუჩაში გავლილს შენიშნავ, ისე დღეს მაგალითად მაღაზიაში ვიყავი ზოომარკში და იქ რაღაც რომელიც სულ ურჩევ რომ ბარათი თუ გრჩება, ხო აფთიაქში რომ ბარათი ფასდაკლების ბარათი არ დაგავიწყდა და რავი ტელეფონის ნომრით ან პირადი ნომრით გაგიტარებენ და ისინი ამას არ აკეთებენ და რაღაც იქ საკმაოდ დიდი ფასდაკლებას მნიშვნელობა აქვს და ვეუბნე რომ ამას რო აკეთებთ ახლა 200 ლარს კარგავთ ამის გამო მე მივდივარ და აღარ ვყიდულობ ანუ როდის ვაძლევ ტაქსის ძღოლთან შელაპარაკების უფლებას რესტორანში მეგობართან როდის ვაძლევ უფლებას ვიყო აღზრდელი რატომ მივეცი მე ჩემ თავს უფლება დამეკეთებინა პოდკასტები და მთლიანად ამითი ცოტათი ამ როლში შევსულიყავი. ეს არის თემა და აწეფქენი. კი, ლევა. საერთოდ მოდი რუსთაველიდან დავიწყოთ და გავშალოთ, იმიტომ რომ ძალიან კარგად აქვს აი აღზრდა, განათლება და სწავლა ზოგადად. ანუ არავიქმ ცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსს და ბრძნობისა. მით ვისწავლებით მოგვეცეს შერთვა მართ მწყობთა მწყობრისა. ანუ ეგ დიდებული არა, მაგრამ აი მთელი ის დაგჭირდება აქედან რომც არ გავიდეთ ამ თითოეულ სიტყვა ანუ არავიქ ესე იგი თუ შენ გიყვარს ეგ ვქნათო შენ გიყვარს გამოკვეთილად ეს სიტყვა აი ვიქ ქმნადობა ანუ თუ ქმნადობაში არ მოვიყვანო არ განვახორციელებო არ ვიზამო არ გავაკეთებო მაშინ რაში მარგიო ფილოსოფოსთა ბრძნობებიო გავიგეთ ხო ეს ახლა მეორე მით ვისწავლებით მოგვეცეს შერთვა მართ მწყობთა მწყობრისა იმიტომ განვისწავლებითო რომ შენ ჩვენ მოგვეცესო ანუ გაგვეხსნა შევიძინოთ რა მოგვეცეს შერთვა ანუ შერწყმა შეერთვის შერწყმა მართ მწყობრთა მწყობრისა მწყობრთა მწყობრი ვიცით კოსმოსი დაწყობილი დალაგებული შესაბამისად ჩვენ ყოფილვართ პროცესში რაღაცა და ჩვენ ქონია გზა და ჩვენ რო გითხარი შეიძლება წაყოლა არის გზა ჩვენ ხო ვეთქვით მოდი დავუშვათ რაღაცას მე ვაკეთებ ან მათემატიკის მასწავლებელი ვარ შენ მოსწავლე რო ხარ ან მე ცეკვის მასწავლებელი არა შენ რას გეტყვი მოდი წამომყევი მოდი
მომყევი რას იშა ხო ფიზიკურად კი არ მომყევი ამ საქმეში კარგად გამომყევი ხო კარგად მომყევი რუსულად ეს არის ვედენიე ცოდნა მაგრამ ეს ვედენიე მოდის ვედური სიბრძიდან ეს არის სანსკრიტზე ვედები იმიტომ კი ემა ცოდნა ვედიოთ რუსულად არის მიყავს და სად მიყავს საიდან არასრულყოფილებიდან სრულყოფილებისაკენ სიბნელიდან ავიდია ინდურად არის ისა სიბნელი და ვიდე არის ნახე ახლა ვიდე ცოდნა ხო არის თუ ხედვა ვიდე ხედვა კი მაგრამ ამ დროს ვედენიე ხო თქვი че ვედები ცოდნა ანუ დანახვა და ცოდნა არის ეკვივალენტური აბსოლუტურად ის არის იმიტომ რომ ცოდნა სინათლეა ილიაბუს მე იმისთანა სინათლეა რომ რაც გიდა სხვას გაუნაწილო შენ არაფერი არ დაგაკიდება პირიქით მოგიმატებე რატო ახლა მე თუ ერთი ანთებული სანთელი მაქვს დავუშვათ რომელიც არის ჩენა ხედა ახლა მე რო შენ რო აგითო ორჯერ ან დამაკდა მე რამე თუ შემეძინა შენ ხო გავეცი მე ოთახი განაცხადა გავეცი და ჩემ სანთელი ისე ისე დარჩა და ორჯერ მეტი მომემ ახლა შენც თუ გადასცე მეორეს მესამეს ნახე რა საოცრება ხდება ადამიანი ანუ თუ ოღონდ აქ თავარია რომ გვაქვს თუ არა ნამდვილი ცოდნა და ნამდვილი დანთებული სანთელი ვარ თუ არა და თუ არა ვარ მაშინ რა გავცე მე თუ მე ანთებული არა ვარ აი ქრისტეს აქ დაე ნათობდეს ნათელი თქვენი წინაში კაცთა რათა იხილონ მათ საქმენი თქვენი და ადიდებდნენ მამასა ზეციესსა ანუ თქვენი ნათელი ეს მესმის ეს მეორე კიდე არავინ არ ანთებს ნათელს იმის ქვეშო რა ქვია მაგიდის ქვეშ არამედ პირიქით ზევით გამ ლამფასად გამდე ჩვენ დროს ახლა შეხო ცოტა ასა ჭაღარა გირევია ცოტა ჩვენი დრო გასოს 90-იანები და ანუ საათ გამოსაჩენ ადგილას რაც შეიძლება იქ და გაანათოს და არავინ არ დაადებს პირიქით დასამალ ადგილას ასე რომ რაც აქ ხდება მოდი ახლა მართლა როგორ დგება ის მომენტი რომ ადამიანი თავს უფლებას აძლევს რომ ჩათვალოს რომ ხელში სანთელი უჭირავს და შეუძლია გადასცეს ზოგი პასუხისგებლობას არიდებს თავს ზოგი იძახის მაგალითად რომ ყველას თავის გზაზე გაუმარჯოს ზოგი იძახის შენ არ გაქვს უფლება რომ შენი აზრი გინა თუ არა სხვას მოკლედ ვერ გავიგე რა რას ნიშნავს აგერ ვიღაცას ვედავებოდი აი ამ წამს რაღაც ვიდეო დადესე და რაც ზღაპარი იყო მოყოლილი რაც მულტფილმი იყო რომ კვდება ვიღაცა და მიდის და იქ ღმერთს რაღაც ამბავი იყო რა კვერცხი ქვია ამ მოთხრობას მოკლე მოთხრობა და იქ ვიღაცა მეუბნება რომ ვისთვის მე თქვი ზღაპარია რა როგორც შეგიძლია წაიკითხო პატარა უფლისწული რა ლიტერატურა ხო კარგი წარმოსახვა მაგრამ არ უნდა შეხედო ამას როგორც ნამდვილს და ვისთვის ზღაპარია ვისთვის ნამდვილი და ვერ გავიგე რას ნიშნავს ვისთვის ანუ არ მგონია რომ სხვადასხვანაირი იყოს და როგორ იღებთ თქვენ პასუხისგებლობას რომ ასწავლოთ პასუხისგებლობა როგორ გითხრა გეტყვი ახლა აი ჭიქარო ავიღოთ იქ цариელია ხო? იქიდან რა თქმა უნდა цариელია. აი სუბო. გინდა თამაშო ხო? კი, ამ წყალს და ხომ თან იმასთან დაკავშირებით. ანუ მე რო ახლა цариელი ჭიქაა, ხო? ჯერ პირველი პროცესი არის ავსების პროცესი. მე ამას ვასხამ დაუშვათ, ნუ ახლა კარგად მომყვრე რა თქმა უნდა სტუდიაში ეს მე ყოფა, მაგრამ ეს ჩვენი ჭიქა. ახლა ერთ ჩვენიერ დღეს ჯერ ხო ვიღებ აქ კიდემდე რომ მოვა, უკვე რა დაიწყებს უკვე. რაღაც მომენტში ადამიანი რომელსაც აქ რაღაც არ აქვს მნიშვნელობა რა ყველა საქმეში რაღაც სრულყოფას მიაღწია ამ საქმეში დაოსტატ და პროფესიონალი გახდა იმიტომ რომ მთელი ცხოვრება შეალია მთელი ნერვები ტუფლის კერას ან რაღაცას ან რაღაცების მევსკეთება ამ დროს შენ უნებურად გიჩნდება ისა რა დაუშვათ რაღაცები ჩემი შვილიშვილია მაგრამ მეებს აკეთებს კარტის იმას უყარდა რაღაც ხო მე რო გააკეთებს რაღაცას პირველი სიხარული არ სხვას ანახე მე რა კარგად ვაკეთებ ხო ანუ როცა ივსები რაღაცის წოდნით შენ გაკ ეს ბუნებრივად ხდება გადმოიღურება ეს უკვე შენგან ახლა სხვა საკითხია ვინც დროს უსწრებს დაუშვათ და რაღაცით უნდა სხვას მოაჩვენოს მაგრამ ამას ეძახის კიდე ფარისევლებს და წიგნობრებს რატო ფარისევლებს და რატო ანუ გარედან ლამაზი ჩანსო და შიგნითო დამპალი ძვლებით არის ანუ საქმით არ არის გამართებული ანუ ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ რო ვთქვით რომ ცოდნა და კეთება არის იდენტური. ცოდნა, რომელიც კეთება არ მოაქვს,
ეს ცოდნა უკვე არა, ცოდნა თავისთავად გულისხმობს ძალას და კეთებას უკვე. ახლა მაგალითად ქართულში გვაქვს საოცარი სიტყვა კეთილი. და რა აქვს ფუძედ კეთილს? აბა რა ყოფილა სიკეთე რა ყოფილა? სიკეთე. და ამ დროს გვაქვს კეთება, კეთება ბოლოს არტია. კეთარი ფუძე ეს ყველა გრამატიკის კეთება. შესაბამისად სიკეთე სიწინს არტია, კეთე ბოლოს არტი. კეთება, კეთილი თურმე სიკეთე ყოფილა კეთება. არა აქვს ისო კეთება რას იშავს? არ ყოფნი და ყოფნაში გამომაგ. აი რაღაცა არ იყო იდეაში იყო, შენ გაქვს ერთი ტონა იდეა, ნიცშეს აქვს, მე მგონი თუ ტოლსტოის, რამის შოობა აქვს ისა, ერთი წვეთი საქმე ჯობიაო ერთ ტონა ფილოსოფიას. აი რუსთავის დაუბრუნდეთ ის არავიქმ, ანუ თუ არ გავაკეთებო, რას მარგებს ფილოსოფოს და ზნობისაო, ანუ თუ ეს ფილოსოფოსობა გამოშრა ეს სხვათა შორის მე მგონი ყველა აღიარებს ამას ადრე ასე არ იყო ფილოსოფია ცხოვრების წესი იყო მე როგორც ადრე ვთქვი როგორც ცეკვას და მოცეკვავეს ვერ დააშორებ ერთმანეთს ცალ-ცალკე არ არსებობს ეს მოცეკვავე იქვე აკეთებს ამას ვერაფრით ვერ იქნება თეორიული მოცეკვავე ვერ იქნები იმიტომ რომ აბანოში გამოჩნდება არსეშენი ვაჟკაცობა ისე თუ იტყვი რომ განაცხადებ რაღაცა შეიძლება მე მომატყუო რაღაცაებში მაგრამ აქ თუ იტყვი რომ მე კარგად ვცეკვავო გამორიცხულია რომ ეს მე არ დავინახო როგორც კი ფეხს გადადგამ ეგრევე ვიცი აი 1 2 3 და ერთი პატარა ის რო გააკეთო ხელს ავწევ ანუ მოუცილებელია ერთმანეთისგან ანუ ყოველი აზრი მაგრამ გაშრაო ეხლა რას ამბობდი ყოველი ფიქრი ყოველი ანუ ადამიანური აქტივობა რაღაცები რომელიცაც რეალიზირება არ მოაქვს მაგალითად ებრაელებს აქვთ ესეთი უწერიათ ეში ვაქვია მათ სკოლებს სადაც თორას სწავლობენ თალმუდს რა მნიშვნელობა ხო ფეხი არ შემოდგას მასწავლებელმა ფეხი არ შემოდგას რომელსაც ეს რასაც ასწავლის პრაქტიკაში არა გავლილი და სინამდვილეში აი ქრისტეს მივადექით ანუ ქრისტეში მე რო გითხარი გაცოს რა იყო პროფესიით მეთქი და რუსულად პლოტნიკ და პლოტ რა არის ანუ პლოტ ხო გასახელება ვაპლა ქრისტე არის ვაპლაშენია ანუ განხორციელება და რა განახორციელა სიტყვა თორე ქრისტემდე ქრისტეს ახალი ისეთი სიტყვა არაფერი არ უთქვია რაც ადრეულ თუნდაც ბერძენ ფილოსოფოსებს არ ქონდათ თუნდაც ძველად ყველგან იყო ლამაზი სიტყვები რომ ესაა კარგი ასე ჯობია მოთმინებას რა ჯობია კი მაგრამ ქრისტეს მოაქვს სიყვარული უკვე რა არის სიყვარული არის საქმეთ ქცეული ცოდნა ცოდნა ის გაგება რომელიც აქამდეც იყო მოგწონდა ვეტრფიალებოდით რამის ხოტბას ვასხავდით მაგრამ ეს ლოგოსი განხორციელდა ნიშნავს შედგა ანუ ეს ხორცად იქცა ჩვენც იგივე უნდა მივბაძოთ ალბათ სხვადასხვის გარდა მაგისა მე მგონი თან ისეთი რაღაცეებიც თქვა რომელიც სხვა ფილოსოფოსებმა ვერ თქვეს ესეც არის, მაგრამ ყველაზე მაგრამ თან განახორციელა, ბევრი რომც გაემეორებინა, არაფერი საერთო არ აქვს, როცა შე რაღაცას იტყვი და გაკეთებული არ აგდეთ, მე გავაკეთე, შეიძლება სულ არ თქვა. როცა ამბობს რომ მტერი გიყვარდეთ, როცა ამბობს მოყვასი გიყვარდეთ, როცა ამბობს მე ვარ სიცოცხლე, მე ვარ გზა, მე ვარ ჭეშმარიტება, მე ვარ და ის იქვე კეთდება, იქვე, ანუ ის არის, მაგრამ ყველაზე საოცარი რა არის? აი ვინ არის ნამდვილი მოძღვარი და აღზრდას მივანიჭეთ ჩვენ შოობა დღეს და აღზრდელი ვინ არის ქრისტე აღზრდელი ნამდვილი მოძღვარი მოდი აღზრდელი უდრის მოძღვარი უძღვის ვის აქვს უფლება რომ უძღოდეს იესოს ხო რომელიც თავისი არაფერს შენ არ გეუბნება ისეც რასაც თვითონ არ აკეთებს აი ხო აი ისევ ცეკვის მასწავლებელზე როგორ შეიძლება ცეკვა ასწავლოს სხვას თუ კი თვითონ არ გააკეთა ის ილეთი და ინტერესი რა იწვევს მოსწავლე რო ხედავ როგორ რა კარგის გააკეთა მასწავლე ეს აღტკინებაში დაინახა მაგრამ 1000-ჯერ უთხრას ახლა ცურვა შეიძლება ასწავლო ბავშვს იატაკზე თეორიულად დააზეპირებინო ხელი როგორ გაიქნიოს და ერთხელაც იქნება მასწავლებელი თუ არ დაანახა
თვითონ წყალში როგორ შეიძლება გაცურო. ანუ წყალში გაცურო რას იშავს? შენ რო თუნდაც მე ვიყო, თუნდაც მე არ ვამბობ რომ მე მიღწეული მაგ და რაღაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პავლე მოციქულიც ამბობს, ჩვენ მივსდევ და ვცდილობთ, იმიტომ რომ გზაში გავდივარ და ეს სულაც არ არის დასაძრახი და არც უნდა ვთქვათ ის როგორ გზაში რატო უნდა ვიყო გზაში. აბა როგორ გიდა მაშინ რაიმე არის ფიზიკურ სამყაროში რომელიც გზას არ გადის, თესლი აიღე პატარა მუხის თესლიც კი საიდან იწყება. დღეს ახლა ამ წუთას მოვდივარ იმიდან ბავშვთა რეანიმაცია სადაც პატარა ბავშვები მოკლედ გული გადამიბრუნდა კიდახა მაგ ადამიანი ვარ კაცო მეც ამას გაძლება არ უნდა აი ნახე რა პატარა რა ბუსუსა ბავშვი და მიერთებული ნახე რა საიდან ვიწყები ჩვენ და ეს კიდე ესეთი ის არის აი ეს ჰიდროენცეფალია ახლა ეს მოკლედ მაგრამ უბრალოდ რას ვამბობ რა ბუსუსა რა პატარა საიდან ვიწყებ ჩემი თავი დავინახე საიდან დავწყებული ვარ და მაგრამ პროცესი რა არის ვიწყებთ იმიდან პატარა რაღაც თესლი მარცვალ და იმაში ჩადებულია ის რაც შემდეგში უნდა მივიღოთ ანუ აღმზრდელი ვინ არის აღმზრდელი ის არის ვინც პროვოცირებას ანუ გარედან კი არ გასწავლის არამედ გახსენებს ნამდვილი აღმზრდელი უნდა იყოს შენი სარკე შენ რომ აღმზრდელს ნახავ უნდა გაგახსენდეს შენი თავი გახსენებით ხსნა მოდის ჩვენ ხო ვთქვი ხსნა რაში იხსნება ანუ ვიშლები მე თუ არ დავინახე ის გამოშლილია მე ვერ მივე მსგავსები და სტიმულის დამეკარგება ვიტყვი რომ მატყუებს ეს რომ შესაძლებელია რა კარგია არ გიტყვია კაცი შენ შაქარი ნეტა ისე იყოს დავუშვათ ვიღაცას რო შეხვდები და აი ასე უნდა ვიყოთ საქართველოს და მაგრამ რო უყურებ ამ კაცს კი ბატონო მეც მინდა მაგრამ სად არის აბა მაგრამ ვიც გამოჩნდება რომელიც რაზეც სათასასოფლოზე რო დაგელაპარაკება ელემენტარულად სათასასოფლო თუ არა რაღაცა პატარა კომფორტული ზონაში მაინც უნდა იმყოფებოდეს რომ მე რამეში დამაჯერო დავანებოთ სასტავი მაგრამ ესუ ბედავს ამას სრული ამსყიდვიშობ და აკეთებს კიდე მე ვარ აღდგომათა სიცოცხლე გაჩვენებს ყველაფერს და რატო აკეთებს იმიტომ კი არა რომ გამოგეყოს შენ და უსასრულოდ მაგრამ პირიქით ისე გიღეჭავს როგორც მაგზელ მე მასწავლებელი ვარ პირადად პროფესიით უნივერსიტეტი დაამთავრე ისტორიის ფაკულტეტი წლების მანძილზე, რა ვიცი, 10-ობით სკოლაში მიმუშავია წლების მანძილზე დაწყებული მე-4 კლასი და მე-10 მე-11 კლასი და ყველა ხო და მე ვიცი როგორ უყვართ ბავშვებს ის მასწავლებელი რომელიც ზემოდან კი არ ასწავლის თეორიულად მათთან ერთად აკეთებს ყველაფერს სადაც ის იმყოფება იქ ჩადის ეს არის იქიდან ვიწყებ მე იესო ჩამოდის კენოზისი ქვია ამას მართლმადიდებლური ტერმინი კენოზისი არის სიტყვა დასარიელება ანუ ის ზეცასტოვებს ამხელა სამყარო სულიერი სამყარო და ეშვება და იმის იქით არ არის არაფერი უკვე გომურში იბადება ანუ ბოსელში შენ არ თქვა მე ლევან ბახია მე რო დაიბადა ძმაო ის სასახლეში დაიბადა და მე რა გავაკეთო მე სოფელში სადღაც დავიბადე იმის იქით არაფერი არ არის უკვე მისთვის სასტუმროში ადგილიც კი არ ანუ რა არის ეს ჩვენს ენაზე რო გადმოვიტანოთ შენი არსების ტვინში ანუ სასახლეში და გულში და სადღაც კი არ ებადება გულის სიღრმეში სადაც ცხოველურ იქ მოდის ანუ არ არის საჭირო ამისთვის ფილოსოფიური დიდი აზრი რომ იესოს გაუგო არც რაღაც აღმატებული ინტელექტი არც რაღაც განსაკუთრებული ნიჭები იმიტომ რომ მაშინ შენ იტყოდი ნუ არა მაქვს ეს ნიჭი და რა ვქნა არა მაქვს ასეთი ინტელექტი და რა ვქნა არა მაქვს ასეთი აზროვნების უნარი და რა ვქნა ამიტომ ცხოველური დონე რას იშავ ყველაზე დაბლა ეშვება შენი არსების ისეთ დონე იქიდან მოყავხარ სამაგ იქ კი არ გტოვებს ამიტომ წერია რომ ღმერთი გახდა ადამიანი რომ ადამიანი გახადოს ღმერთი ანუ შენ რო დაუშვათ ღვიმეში სადღაც ჩავარდი და მე შორი დაგითხა ო ძმაო ამოდი რა იქ არ უნდა დარჩე შენ აბა კიდე ხვალ მოვა და კიდე დაგარიგებ როგორ შენ რომ მიყურებ თოკი მინდა მე ან ამომიყვა ან ჩამოდი ჩემთან და იესო ასე ზემოდან არ აკეთებს ხო შენი ადამიანის ყოფიდა და იქიდან მე უკვე ერთად ამოდიხართ ორივე ან ჩვენთან აი აღმზრდელი ალბათ არ არის თეორეტიკოსი თავარი დასკვნა ჯერ რაც ავიღე აი მაგარი დიახ ის გარა უბრალოდ ერთს დავამატებ რომ ანუ თურმე რა ვინ ყოფილა ნამდვილი აღმზრდელი ის კი არა სიტყვით ასწავლის თვითონ აკეთებს იგივეს რასაც ასწავლის ხო ეხლა მაგას ვასუმარ მეც იგივე უნდა მეთქვა ხო ანუ თქვენ სუმარი ეხლა პირველი ეტაპი ანუ პირველი სუმარიზება რაც არის
რაც ქრისტეს მაგალითითაც შეგვიძლია, მაგრამ ახლა ადამიანი შეიძლება უსმენდეს და თვითონაც აღზრდელის როლში აღმოაჩენდეს თავის თავს და ხლა არ უნდა თქოს ის ქრისტე იყო და მე არა ვარ აღზრდელი. ანუ აქ იყო ქრისტეს მაგალითითაც და ზოგადი დეფინიციითაც თქვენ ამბობთ, რომ აღზრდელობა ნაღდად უფლებას მაშინ შეგიძლია მისცე შენ თავს, როცა საუბრობ იმაზე, რაც განგიცდია და არა რაღაცა რომელიც თეორიულია. თუ შენ თავს უფლებას აძლევ, რომ აღზრდელის ფუნქცია რამე აქტში, ნებისმიერ აქტში, წამიერში ან ერთწლიან ლექციები ჩაატარო, ან როგორც ქრისტე სიტყვაზე ნებისმიერ დიაპაზონში აღზრდელის სწორი აღზრდელი იქნებოდა, ანუ სწორად დავარქვევდით აღზრდელს იმას, ვინც ყვება მარტო იმაზე, რაც იცის, ხო ესე? ეგრეა და მე ისევ ვამბობთ, აღზრდელი სანამ შემოდის და იღებს ამ მისიას, ხო თქვი ჩვენ, თავის თავშია აღზრდილი, ანუ კარგი გაგებით. ანუ ყველაფერი ის რისკედაც შენ უნდა წაგიძღვეს, კი არ მოგიწოდოს შორიდან მენტორულად, კი არ დაგარიგოს და რატომ არის დღეს გამაღიზიანებელი და საერთოდ დღეს კი არა ეს 1-2-3 საუკუნეა ქრისტიანობას პრობლემები შეექმნა ევროპაში ჯერ. რა მოხდა იქ? ლუთერის შემდეგ განსაკუთრებით, როდესაც წიგზე გადავიდა სახარების სიტყვები და ისინი ვინ ცოცხალი სახარებები იყო, ნელდება ევროპაში, განელდა. ანუ ქრისტეს მოწმეები. მაშინ პავლეს სიტყვებს შეგაშველებ, პავლე ამბობს, თქვენ ხართ ქრისტეს წერილები. თქვენ ვინც შეგხვდებათ, ყველა წაიკითხავს ქრისტეს თქვენში. ანუ რასი შენ ხარ ცოცხალი წერილიო, ანუ რა არის? ცოცხალი მაუწყებელი. ანუ ვის ეუბნევ ამას შენ? აი მოწმუნეებს ეუბნება. ანუ მოწმე სიტყვა, თქვენ ხართ მოწმე სიტყვა ნიშნავს ქართულად მოწამეს, ანუ ვინც სწამებს იმაზე, დამოწმებელი. და კიდე არის საოცარი სიტყვა სინონიმი, მოწმე არის მოწამე და წამყოფ არის ესე თვალის ჩაკვრა მინიშნება. წამუყო პეტრემ იოანესო ვიზე ამბობს ქრისტე როცა თქვა რომ ერთი თქვენ გარი გამცემს ამ დროს იქ წერია წამუყო ანუ თვალი ჩაუკრა აბა ხო არ ეთყო და შორიდან მაშინ ქრისტე გაიგებდა ანუ წამუყო ნიშნავს წამწამი ხო წამი ეს არის წამწამი აქედან არის სიტყვა წამწამი ანუ მიმანიშნებელი ყოფილა მოწამეც ვიზე მე თვითონ კი არ წარმოვადგენ რამე მე ვარ მიმანიშნებელი იმაზე ვიზედაც მე ვამოწმებ როგორც იოანე ნათლისმცემელის ამბობს მე მივანიშნებ იმაზე მე ვარ ეგრეთ წოდებული ჩემი შემხედვარე ჩემი მსმენელს მე ნიშანს ვაძლევ ვუმსუბუქებ გზას მიმყავს იქ ვისგანაც მე ვარ მოვლინებული ბუდისტები იტყოდნენ თითი ვარ რომელიც თვალისკენ იშვერს და მარტინ ბუდერი არის ებრაელი ფილოსოფოსი ისიც ამბობს რომ მე არა მაგ წყარო მაგალითად მაგრამ მე შემიძლია მიგითითოთ ფანჯრიდან წყარო სადა არის თუ არა განსხვავება ხა ამ წყალი მომიწოდებია შენთვის მაგრამ თუ წყალი არა მაქვს ლევან აქეთა მარჯვენა კარით გახვალ და დაბლა უცბად არის ონკანი და იქ არის წყალი არის რამე განსხვავება ფაქტიურად არ არის ფაქტიურად ის ჯობია მოწოდებას ის ჯობია თქო მით არ მაგრამ თვისობრივ ედეგივე რა წყალი მიმიწია და რა იქვეა ხო შესაბამისად მე აღზრდელი ვარ როცა კი არ გაწევია აი იმის დამოწმებელი თუ იმით სავსე ვარ რაზეც გელაპარაკები ეს სიტყვა უკვე შესიც წარმოშვებს იმას რითაც მე სავსე ვარ უკვე ავტომატურად უკვე შესაბამისად ევროპაში რო ვთქვი რა მოხდა უკვე აქცენტი გადავიდა უკვე სახარების გავრცელებაზე უფრო ის ლიტერატურული ფორმით და ძალიან კარგია იმიტომ რომ მაგრამ უფრო კარგი იყო პირველ საუკუნეებში როდესაც წერა-კითხვა საერთოდ წიგნები არ იყო და ადამიანი იყო წიგნი მოწმე თვითონ იყო ცოცხალი ცეცხლის ალი ქრისტეთი ალმოდებული და შიშველი ხელები მოახლეები ლევან მოახლეები იყვნენ პატარა გოგონები და პატარა ბიჭები რომაელებს მოახლეებად რო ყავდათ და მათი შემხედვა რომაელი რომელიც იყო ჰედონიზმში ჩაფლული იცი მაშინ რომის იმპერია რა იყო ანუ უკაცრავად და იმდენად ჭამასმა და გართობა და ისეთი იყო მეტი არაფერი არ ქონდათ ეს იყო პიგზე ასული ამ დროს ვიღაცა ბავშვი პატარა თუ მოზდილი არა მნიშვნელობა ანათებს ეს რომაელი გიждდება იმიტომ რომ ესე რომ გაუხარდეს ის რამდენ რამეს აკეთებს საწყალი აქ მატერიაში და კითხვას უსვამს საიდან სად არის შენი წყარო მაჩვენე და ეს ეუბნება და უმოწმებს უკვე იმას რითაც თვითონ არის სავსე თორემ მას რო ელაპარაკა ხა ამბავს ქრისტე სად არის მეკრი მე რა ვიცი ხა იესო ქრისტეზე გიყვები და სად არის იმაში რო არის ფილში გდე ნემცი კუდა იტი სად არის აბა ცაშია არა აბა სადა აბა მაჩვენე მინდა და მაინტერესებს
აი ეს არის უკვე სწორედ ის მწიგნობრო და ფარისევლობა. ანუ ხოხობზე რო გითხარი, უკვე მცნებებს ვასრულებ მე და უკვე დაიწყო ევროპაში პროტესტი, იმიტომ რომ ვერავინ ვერ ნახეს ქრისტეს დამოწმებელი, უკვე ცოცხლები არ არიან, უკვე განელდა ნელ-ნელა ეს ცეცხლი და ამ სიტყვებმა პროტესტი გამოიწვია უკვე, იმიტომ რომ და უკვე ათეიზმი ტყუილი ყოფილა და დაიწყო ისტორიების მეცნიერული კვლევა, რომ ქრისტე საერთოდ ტყუილი ყოფილა, გამოგონილი ყოფილა, იცი თქვენ ვითომ ისა რენანი, რომელიც აქებს ვითომ ქრისტეს, ძალიან მაგარი კაცი სამდე აყავს, მაგრამ ნახე რა ვსაბ ვერადიან იმის იქის იყო, უბრალოდ საწყალი მოტყუდაო რა, თავის იმებში ხიფში ჩავარდაო, სიკეთე უნდაო და ზედმეტად აი ამის გამო ის შეთხზეს მე მოკლედ ვერ ხაჩა, ანუ როდესაც აღდგომის მოწმე არ არის, მოწმება არ არის, მე არ შემიძლია ვირწმუნო რაც მოხდა 2000 წლის წინ, მე უკვე ეჭვები მიყო, იქნებ სახარება გადააკეთეს. რა ვიცი, მე 2000 წელია რა წერია, რა იქნებ სპეციალურად შეთხზეს ეს რომ ხო არის ასეთი მოარული ხმები. მარტო ახლა კი არ არის. ეს დაიწყო პირველივე საუკუნე და გახსოვთ ქრისტეს აღდგომა რო იხილეს, ესეთი დაცვა დავარდა იქ და ამათ ესეთი ისინი იუდეური მღვდელმთავრები და ისა ელიტა გაუგნებული არიცია რა გააკეთონ და ამბობენ რომ ეს მატყუარაო პილატესთან მივიდნენ ჯერ სანამ ეს ნახეს და ეს მატყუარა ამბობდა რომ მე ავდგებიო და დაცვა დააყენეო თორე მე მოიპარავენო და მე იტყვიადო რომ აღდგავით და ხალხს გააგიჟებენ ნახე როგორი სკეპტიციზმი ასე რომ ეს ახალი არ არის და მე კიდე როცა დაცვამ ნახა და დაცვა გულგახეთქილი მოდის რომ ცეცხლივით ის ანგელოზი ჩამოვიდა ეს ლოდი გადააგორა და იქ არ არის არაფერი წარმოიდგინე ხა რომაული დაცვა როგორი იქნებოდა იქ დაბეჭდილი ვინ გაბედავდა მან მოპარვას კაც მაინც არ იხტებას არ იტეხავდა ნახე რა ჭორი გაავრცელეს ფული მისცეს ამათ წადით ახლა გაავრცელებთო და თქვითო რომ ჩვენ ჩაგვეძინაო შუაღამე და ძილში მოვიდნენ რომ ვიღაცები მოსულან და მოუპარიათო და თუ რამეს გეტყვიან, იმიტომ ამის გამო სიკვდილით და ეს დაშილიყო რომის სამართლით როგორ დაცვას რომ დაეძინა, მაგრამ ჩვენ გამოგიყვანთო მაგასო ჩვენ მივხედავთ ნუ გეშინია. და აი იქიდან დაიწყო. მაგრამ როგორ შეიძლება გავრცელებულო ქრისტიანობა თუ კი შინაგანი მოწვევები არის. აი ეს არის ჩვენ რასაც ვთქვით რომ ის ქრისტე როგორც აღმზრდელი ამ შემთხვევაში, რომელიც სიცოცხლეს უწილადებს თვითონ, სიცოცხლეს კი არ უქადაგებს აი თვითონ სიტყვა ქრისტე ნიშნავს მაშიახ ებრაულად და ქრისტე ბერძნული სიტყვა და სიტყვაზე ორივე ნიშნავს ცხებულს. ანუ ვინც ნაცხებია. ახლა ვინ არის ეს ცხებული? ძველ ხმაში მეფეებს და მღვდელმთავრებსაც კი მაშიახებს ეძახდნენ, იმიტომ რომ ცხებული იყვნენ, მეფეს ცხებდნენ პირდაპირ. ანუ ზეც ასხამდნენ თავზე. მაგრამ შემდეგი ცხებულება არის უკვე თითქმის აი გაჟღეტილი ამ იმით ზეთის. აი ეს ნიშნავს რომ ის არის ცხებული მაღლიდან და შემდეგ თუ ის ცხებულია ჩვენ ხო ვამბობთ ესეთი ქართველებს გვაქვს რა მოგცხოო ისეთი იმისგან მოეცხოო მას ანუ მე დავუშვათ სულამო მაცხია აჰა ცხებულება ანუ სურნელოვანი ზეთი მაცხია ამიტომ მე თუ შენ შეგეხები ეცხება გადადის თუ არა შენს გადადის და ვიღაცა რო გნახავს ყნოსო ანუ სუნი და სული არის სინონიმები ქართულშიც, მეგრულშიც, რუსულ დუშა, დუშისტი. დუშა სული და დუშისტი სურნელოვანი. ქართულში სუნელი, სურნელი ერდა იგივეა. ანუ ეს როგორ სურნელი ვრცელდება, ისე ვრცელდება და როგორ გავავრცელო მე თუ კი მე არა ვარ აყვავილებული, მე არა ვარ დამწიფებული და სურნელი არ ამდის როგორ მოგწდეს შე. აი ეს რომ წდება ნელ-ნელა, მე იწყება უკვე ის რასაც ეძახიან ევროპული განათლება. ოღონდ თუ კი ჩვენ ჭეშმარიტ განათლებას, პირველ განათლებას რაც ქრისტემ მოიტანა და ნათელი ქრისტესი განგვანათლებს, რომელიც ამთლიანებს თლიანს. ამისკენ უფრო მიმყვანია ალბათ ის ევროპული განათლება, იმიტომ რომ სხვადასხვა დარგებისკენ წავიდო და რა თქმა უნდა ბუნებრივი ადამიანი იზრდება, იმიტომ რომ გაიგო ყველაფერი, მაგრამ უმთავრესი განათლება რა არის? ერთი განათლება. რისთვის ეს ყველაფერი? საით მივდივარ? ადამიანი ორი მხრივ ვითარდება, ლევან. ანუ ორმაგი სიბნელეში ვარ ჩვენ, უпроსტად სიბნელე არის გაურკვევლობა, ანუ გაურკვევლება, რომელიც გარკვევისკენ მიდის, გაურკვევლობას არსებობა არა აქვს. ის მანამდეა გაურკვევლობა, სანამ გარკვევით არ გაუქმებ და რატომ
გარკვევა თავშივი რომ მქონოდა მე მაშინ ვიქნებოდი ანგელოზივით სრულყოფილი გარედან ან მე რო გითხარი ფუტკარივით მზესავით მაგრამ გაურკვევლობა არის ის სივრცე რომელიც მე სტიმულს მაძლევს მე ამოვავსო ჩემით ეს სივრცე და ეს სივრცე რო არ ყოფილიყო цаრიელი ანუ სიბნელე ანუ გაურკვევლობა სიბნელის თვითონ თავისთავად არსებობა არ აქვს ეს გამოწვევაა ჩემთვის რომ ფეხი შევდგაში და გავცელდე თუ ეს არ მექნებოდა ეს ტერიტორია ასათვისებელი მე მაშინ რა გამოდის მაშინ მე თავშივი ვიქნებოდი ისა დასრულებული ან რობოტი მაგრამ ეს მაძლევს სიცხადით ამოვავსო შესაბამისად მთავარი განათლება რა არის რომ ორმაგად მიდის ერთი მხრივ რომ ბუნება რომელიც არის ასათვისებელი გასაგები იმიტომ რომ გაურკვევლობაში იყო ადამიანი მთლიანად ბუნების ძალების წინაშე იდრგუნებოდა და უშუალოდ იქ მეხი რომ ხმას გამოსცემდა წარმოიდგინე ბავშვი რო ხარ რა დღეში ხარ ახლა მაშინაც კაცობრიობა ბავშვობა იყო არ იცის როცა რაღაცა არ იცი მაშინ რა გემართება ხო შიში და ამიტომ რუსთაველი რას ამბობს ამ არცოდნას რა მოსპობს უცები მოსპის ცოდნეთა ცოდნამან ხელოვნებამან ახლა ნახე დავშალოთ უცები ძველ ქართული სიტყვა ნიშნავს უცნაურს შეუცნობას ხო ლაშა მოდი ერთ წამით უბრალოდ ისა მოდი რა ერთ წამით რა გავაგზავნოთ რა ხდება არა ხო ანდროს აი შემდეგი სტუმარი არის ანდრო და რაღაც ჭირდება რომ ანუ უცები მოსპის ცოდნეთა მოსრის ცოდნეთა ცოდნამა ხელოვნებამ რას ნიშნავს უცები ძველ ქართული სიტყვაა თანამედროვე ქართულში როგორ გვესმის უცები და რატომ ამბობ ამას მზად არა ხარ არიცი და იმიტომ შიში გაქვს პირველი და უცბად არიცი როგორ მოიქცე და რა მოსპობს ამ უცები ძველ ქართულად ნიშნავს შეუცნობელი გაუგებარი რაღაცა ეს არის ახლა რა მოსპობს ამას რუსთაველიაბა უცები მოსრი ცოდნეთა ცოდნამან ხელოვნებამ ანუ ცოდნამ ანუ დავინახე რა ყოფილა დაუშვათ რაღაცა გაფაჩუნდა შემეშიდა ახლა რა მოსპობს ამში დავინახე და რა ყოფილა გველი მაგრამ ერთი გველი ერთია მეორე ახლა უნებელი უნდა ვყო რაღაცა რომ მოვსპო საშიშროება და უკვე ხელოვანება არის მარიფათი სიბრძნე და ხელოვანება არის ну მარიფათი ჟარგონზე ალბათ მოხერხებულობა რა მოხერხებულობა უნარი მეთოდი აი რამე იცი გითხოთ ეს მომენტზე ცოტა გადავახო ხა და იქ იყო ერთი ესეთი მომენტი როდესაც თქვენ თელი ხა ამ რაც იმის მერე თქვენ თვითონ გაიხსენეთ რამდენი იმის მერე ჩემი ტვინი ფონზე თან თქვენ გისმენთ რაც ხარისხის მოსმენის ხარისხს აგდებს რა და ჯობია დავცალო ის კითხვა ჯობია რომ შეგაწყვეტილო რა თქმა უნდა აუცილებლად არა მეც გამიგზელდა მეც იმიტომ რომ იცით რატო იმიტომ რომ ჯობია ჩავეძიო იქ დეტალებში იქ რაღაცებს იძლევა ორი მომენტი თქვით ერთი თქვით ესეთი რომ რა პრობლემა არის იმაში რომ მივდივარ ანუ ზრდა ხდება ანუ თქვენ თქვით რომ მე კი არა ვარო ახლა მაგ უკვე შედეგზე არამედ მივდივარ და ეს ამაში ცუდი არაფერი არ არისო ყველაფერი მე ბავშვის სურათი ხო პროცესია მე ბავშვის სურათი აი აქედან ვიწყებით და იქ მივდივართ ეს გასაგებია ერთის მხრივ თქვენ შეამჩნევდით რა ჩემში ეთყობა ეს რაღაც დეტალი არის ეხლა ვიტყვით ამამად რომ ისეთ რამეზე არ ვლაპარაკობ რომელიც არ ვიცი არ მივცემდი ეხლა უფლებას თავს უფლებას არ მივცემდი ეს არ ნიშნავს რომ გამორიცხულია რომ არ მეჩვენება მაგრამ ჩემს შეგრძნებაში ვიცის ვიძახი და ეთყობა აქ ვერ მოვედი ვერავისთან სინქრონში მაგრამ თქვენ არის ხოლმე მოგწონთ ამას რომ ვიზახი მე ლაზარეს მტრეთით ახდომა ახლა და რაღაცებს რომ აპელირებთ ხოლმე აი გთხოვთ ჩემი აზრი გაიგეთ და შემისწორეთ როგორ აი ეს ბოლომდე გავიდეთ მოდი აბა შევეცადოთ კი ბატონო არ გადავიდეთ აღარ წავიდეთ აი აქ შევიდეთ სანამ პასუხამდე არ მივიდეთ რა ნახოთ აბა თუ გამოგვივა ხო ცადოთ როგორც მინიმუმ რომ თან ისეთ არეალში წავიდეთ რომელიც გარეთ თქვენი უკვე ეხლა შევიძინოთ ერთად გამოცდილება და თუ რამე გავაზიაროთ ესე მეორე მხრივ მე თქვით რომ ქრისტე მაგალითად იმიტომ ვიძახი რომ სხვა შემთხვევებიც არის მაგრამ ქრისტე მიუხედავად იმისა რომ ძალიან მაღალ იდეებს გვაწვდიდა ასე ვთქვათ გვასწავლიდა წარმოყევიო მიუხედავად ამისა თქვენ თქვით რომ არაფერი არ გჭირდება წინასწარი ნავარჯიშები კუნთები რომ ის გაიგო
ანუ ეს უნივერსიტეტი არ მქონდა დამთავრებული და ვერ გავიგე ამ კაცმა რა თქვაო და რატო რა გინდაო ამ პრეტენზიას. უნებრივ მოცემულობა განსაკუთრებული არ არის. ხო, ანუ ასე ვთქვათ, ცოდნა, ან სწავლება, რომელსაც იძლევა ქრისტე, როდესაც გეუბნება, რომ გიყვარდეს, მოყვასი შენ როგორც საკუთარი თავი, ან გეუბნება წერი გიყვარდეს, ან შეუშვი ლოყა, ან მიუტევე, იმიტომ რომ არიცი რა შედიან. მოგ მთელი იგავები და მთესველი ვერც ერთს ვერ ვიხსენებ, რომელსაც ჭირდება რამე აკადემიური ნავარჯიშები ტვინი. შეიძლება განმარტება დაჭირდეს ვიღაცამ, თვითონ აზრი იმდენად ხელმისაწვდომი უნდა იყოს წესით, რომ ვერ ვიჯერებ, რომ ამას ჭირდება პროგრესული ნაბიჯ მისვლა. და ხშირად მგონია, რომ თქვენ შეიძლება იქ ხართ, მაგრამ უარყოფთ. ადამიანები, ნახეთ, შეიძლება ვიცი რას ნიშნავს, რომ მიყვარდეს მტერი. ეს თითქოს ვიცი, მაგრამ მე ვიძახი, არ ვიცი. ერთი 8 წელიწადი ცოტა ვიფიქრებ ამაზე და მე გავიგებ, ქრისტე ხო არ ვარ, ეგ გავიგო. 1000 გზით ვპოულობთ მექანიზმებს, რომ ვთქვათ, ჯერ ეს აზრი ჩემში არ მანიფესტირებს, ჭირდება 14 წელი, უნდა ურტყა თავი წიგნებს, ვიარო იმიდან მონასტერიდან მონასტერში, წავიდე ბუდისტები, მოვიარო რაღაცა იმისათვის, რომ ეს აზრი გავიგო. და პრინციპში ჯერ ეს აზრი არ გაზრდილა ბოლომდე და რაღაც აი ეს აზრი მგონია, რომ აბრკოლებს ყველას, ყველა ადამიანი იძახის, ეხ, მამა გურამის ოდენა რო ვიცოდე, მეც გავიგებდი და მეც განვიხთობოდი, როგორც მამა გურამი განიხთობა და არ ჭირდება. თუ ჭირდება, მაშინ დავიღუპეთ. ის ადამი ვერ გაერთიანდება და არ მჯერა რომ ჭირდება. და ის ვიღაცა გიყურებთ თქვენ, რამდენი ციტატები რაღაცები რო იცით, შეიძლება იმას ეგონოს, რომ თუ ეს ამდენი ციტატები არ იცი, ვერ გაიგებ. ხო და შეიძლება დაიძრგუნოს ლა და საერთოდ გული აუცრუდეს, რომ ამას დამალებით თავი. მოდი რა მამა გურამს დაუჯერებ, მექანიკურად გავაგზელებ. ან მექანიკურად. იმიტომ რომ მე ამას ვერ ვიზავ. არა და აზრი უმარტივესია რა. ხო და მაგრამ მეორე მხარეს თქვენ ამბობთ, რომ თქვენ თავზეც კი თქვით, ეს ვერ გავიგე რატო თქვენ თავზეც თქვით. რაღაც თითქოს რიდი არსებობს ესეთ რაღაცაში, მე სხვა სტუმრებზე მithქვია სიტყვაზე, აი რატო არ ამბობ შენ თავზე, რომ გასხიოსნებული ხარ სიტყვაზე, თუ იმისთვის ეს იყო ფასეულობა. რატო როგორ თუნდაც ქრისტემ რო გაბედა ვთქვათ ისე, მე ვარ. ანუ რატო ვიძახი, რომ მე ვიქნები? რატო არ შემიძლია დღეს? მე მგონია, რომ მიზეზი მე ვარს და მე ვიქნების შორის არის მხოლოდ მე ვიქნები. სანამ მე ჩემ თავს ვეუბნები ვიქნები, მანამდე ვარ არ არის. როგორ შეიძლება აი ეს ამიხსენით, ანუ ამას დრო უნდა, თუ ამას დრო უნდა, არც ერთი თაობა არ მივა მან. გეთანხმები, მე ძალიან ბევრი მიფიქრი ამაზე და მივედი ასეთ იმამდე, ჩემი ხედვას გეტყვი, მე როგორ ვწყვეტ ამას ჩემში. თუ ჩვენ ავიღებთ, რომ ეს აი ერთი ადამი ვართ ყველა და მრავალგვარობაშიც ვარ, რა თქმა უნდა, მაგრამ მრავალგვარობა იმ ერთისკენ სვლის რეალიზაციის სხვადასხვა ფაზებია. სხვადასხვა ფაზები, ხო, უნდა შევთანხმდეთ ამაზე, ეს ასეა. იმ ერთი ადამი მიდის თავის დასრულებისკენ და ამისთვის სიმრავლე იყო საჭირო, რომ ეს აეთვისებინა, ხო? მრავალგვარ. მაშინ თუ ჩემში, როგორც ქრისტეში, მოხდა ჭეშმარიტი აქტივობა, ნამდვილი რეალიზაცია, ის ხდება ყველას დონეზე. კარგად გამიგე, ჩვენ სოთაჩორის ქრისტესთან ერთად დროსაც ეს გვჭირს ქრისტეზე როცა ვლაპარაკობ, შეიძლება გაგვიღიზიადეს, იმიტომ რომ რაღაც ისტორიულ პიროვნებად გარეთ გაგვახ. და ეს რა ხა, მე ამხელა ის დამიყენეს, აქ მე მძგუნავს ასეთი სისავსე და ასეთი სიწმინდე, მე რაში მჭირდება ეგა, მე ვიღაცა პატარა ნაწილაკი რა არის ეს, ო და მე ვიძგუნები ახ, ჯერ ტაძარი რამხელა, ეს გოთიკური ტაძრები და აქეთ ჩვენი სამება თუნდაც, მე რამხელა ხატები და მე ჩიავდები, ვერც გავბედავ, ქრისტე კი არა, სადღაც შეიძლება მღვდელს ვერ გაუტოლებ ჩემ თავს და მღვდელი არაფერი არ არის, კაცო, სტიქაროსანიც კი ღმერთია შენთან, შენ ვინახარ, კაცო. სტიქაროსანია ჯერა. აბა ის ორი ის დირექტორია, შენთან შედარებით შენ რას გაბ. ახლა სტიქაროსამდე კიდე არის იარქია, ძველი მრევლი.
შენ ვიღაც ახლა მოხვედი აქ და ეს 10 წლის სტაჟია შენ ამასთან მიდი მე სტიქაროსთან და მე ახლა მე დავითესთან თუ გაგიმართლად და იმის იქით ახლა დიაკვან მგდელთან რო გახვიდე და მოგეს შინაგანს გულისხმობ მე ახლა თორე ფიზიკურად შეიძლება გასულ მგდელსაც დაელაპარო მაგრამ ანუ სად დავაყენე ჩვენი თავი და რა ხდება და ამ დროს ქრისტეში რა ხდება რას აკეთებს ანუ ეს იმიტომ მოხდა რომ ისევ და ისევ ბიზანტიის იერარქიაში გადავედი და ისტორიული იერარქიაში რაც ქრისტემ დაარღვია რაც მაშინ იყო ეს იერარქიულობა ქრისტე არღვევს და ფეხს ბანს და აჩვენებს თქვენ მე მიწოდებთ მოძღვარს და მასწავლებელს და მე თუ თქვენ ფეხი დაგმანეთ მაშინ თქვენც იგივე უნდა გააკეთოთ ვისაც უნდა თქვენ შორის დიდი იყოს მსახური ახლა დავაკვირდეთ ბუნებაში ვის უევადვილდება რომ იყოს მსახური ვის დიდია ყოველთვის თავდახრილია დიდი არასდროს კომპლექსი არ აქვს დააკვირდით ბზეს, სუგვემსახურება, დააკვირდით ხეს, არც გული მოუართებ თვითონ აიყრის, ჩდილებს, ხილს, ყველაფერს. დააკვირდით ადამიანები, რომლებიც არიან მართლა საკუთარ პროფესიაში წინწა მართლა. ის არასდროს ხისტი არ არის, არცად არ დაინახავ ადამიანს დავობდეს. არც თუ რას არ უნდა უთხრათ, ნუ თავს დაკიგნებს და კი ბატონო მართალი ხარო გეტყვის და წაგებულიც არ რჩება. შეუძლია ყველა დონეზე დავიდეს და არაფრის პრობლემა არ აქვს. იმიტომ რომ ნამდვილი ეს არის უკვე ვინ დიდია იმას შეუძლია ემსახუროს ავიღოთ მშობელი იმ თემასკენ რომ წავიყვანოთ კი მე აუცილებლად ის არ დაგვიწევს არ დამეკარგება ავიღოთ მშობელი მასწავლებელი რომელიც ყველაზე დაბლა ჩამოდის ბავშვთან მშობელი ბავშვს ემსახურე ვინ არის მსახური მშობელი რა თქმა უნდა ძაღლს ემსახურები ელემენტარულად ვინ არის მსახური ხარ შენ თუ კატა ქალბატონია რასამ მაგაზე არის ხაჭ ქალბატონო კატა რა გჭირდება აგერ ბატონი თბილად აგერ მოდი აბა მოგეფერო აგერ საჭმელი რა ვინაა მსახური მითხარი შენ ნახე რა ხდება იმიტომ რომ შენ დიდი ხარ თავისუფალი ხარ და კომპლექსი არ აქვს ერთი გამოთქმა რომ ირემს არ ეშინია თავის დახრისო და მეფეს ეშინია. იმიტომ რომ მეფეს გვირგვინი ადგას ხელოვნურად და ჩამოუვარდება და ირემს თავისი აქვს და არ ჩამოუვარდება. ახლა მე რა მინდა ვთქვა რომ თუ კი ეს ერთი ადამიანი და როგორც ჩვენ ვთქვით რომ ერთი ველი ვარ სასიცოცხლე ველი და ტალღები ამ ეს ნამდვილად ასეა. ერთი სიცოცხლე არის აქ თიმთიმე ფუტფუტებს და ეს რეალიზაციები ჩვენი მდგომარეობები განსხვავებები ეს არის მრავალგვარობაში გვაქვს ეს ერთი მას აქ გოეთეს იგია სწორედ მარადი ერთი მრავალი სახით რო გვევლინებაო აი ეს არ შეგვეშალო ჩვენ გვეკარგება რომ ის ერთი არის გადაცმული სხვადასხვა ფორმები როგორც კი ამას მე ვაღწევ და ჩემში ამ მრავალგვარობას გავივლი შენ მე არა ვარ მრავალგვარი რამდენსად არის შენი მეფე თავადები არიან იქ ვიღაცები იქით აქ დაშლილი ვარ ჩვენ 1000 რაღაც მომრავლება ანუ ორნაირი სიმრავლეს ხედავ მე ერთი მხრივ ჩემში რასაც ჩემს გარშემო ადამიანებს ხედავ თავთავითი აზრებით ფიქრებით ზრახვებით მიდრეკილებით უამრავი ხო კულტურები რელიგიები მრავალგვარი კარნავალი მრავალგვარი სხვათა შორის კარნავალი ეს ნიღაბები რო არის მაგას ებრაულ სიტყვა იგივე სიტყვა აღნიშნავს ძიებასაც ანუ რას ნიშნავს ყველა არის გადაცმული და შიგნით ყველა ერთია ის იგია მხოლოდ მრავალი ერთი მარადი ერთი მრავალი სახით რო გვევლინება ანუ ღმერთის ერთგვარი ნიღბებია ყველა მრავალგვარობა ქვიდან დაწყებული ადამიანი დასრულებული მის უკან იმალება ის მან გადაფარა თავისი სახე რომ ჩვენ ვეძებოთ ისა საინტერესო იყოს უცბად არ მოგვეცეს შესაბამისად რას გარშემოა ეს მრავალგვარობა იგივეს ჩემში აღმოვაჩენ მე ამ მრავალგვარობას იგივე თვისებებს იგივე ხასიათის პოტენციაში მე რა მნიშვნელობა და თუ მე ამ ვერტიკალში ჩემში ჩავედი ჩემს იმ ერთში მაშინ მე ყველაში შევდივარ იმ ერთში თუ ნამდვილად მოხდა ავტომატურად უკვე ყველგან წვდები ახლა შენ მეტყვი კი მაგრამ შენ რა იმათ ჯობი ხარ სხვებზე შენ მაგარი ხარ და ჩვენ გარედან მუქთად მოგვეცეს შენი მუშავე და ჩვენ ეგრე არ მინდა ეს თამაში მეც იგივე მინდა მაგრამ აქ გავჩერდეთ ისე აქ იმაშია საქმე რომ ყველა ერთი ვართ ეს მე კი არ მიმიღწევია ის ერთი სული აღწევს რა მნიშვნელობა გახლა აი დავუშვათ ჩვენ ახლა 10 ფეხბურთელი, ავიღოთ 11 ფეხბურთელი, ან რაგბის გუნდი.
ბიჭო რა მნიშვნელობა გიქ შეიძლება გოლი შეაგოროს შემთხვევით მოხვდეს და ისე გაიტანო გოლი არაფერი არ გაიკეთებია იმდენი და მეყარიდან დაწყებული რამდენი ისშრომეს ბიჭებმა აი იმან იქ ისეთი პასი მოგცა იმან და შენ ახლა ყოჩახ ლევან და ისინი არაფერი სტადიონით შედის იმ სიხარულში ის კი არა მთელი ქვეყანა ხარობს ყველამ გაიტანა გოლი იქ ასე რომ ანუ თუ ეს ერთი ენერგეტიკული ერთი ვარ ჩვენ სივრცე მაშინ თუ ნამდვილი აქტივობა ლევანში მოხდა ეს ჩემი აქტივობაცაა ჩვენ ყველა ერთი ვართ ერთი ვარ შიგი დაუშლელა, მაგრამ ჩემი მდგომარეობებია ყველა ადამიანის სხვადასხვა გვარად. შესაბამისად შენში მიღწეული ის გარღვევა რაღაც იმაში რომ ის ავტომატურად ჩემშიც გადადის. შესაბამისად რა ხდება? როდესაც ქრისტეში მოხდა ეს ერთი შესვლა გადავიდა 12-ზე და 12 და 5-ზე ავტომატურად, იმიტომ რომ ეს ერთი კაცობრიობის მიღწევა იყო. ასე არის დაუშვათ ტექნიკური პროგრესი რო ავიღოთ. დაუშვათ ვიღაცა აღმოაჩენს ერთი ფლემინგმა აღმოაჩინა პენიცილინის პატარა ესე რა ხა ფლემინგიც მე ვარ. ყველა ერთი ვარ ჩვენ. იმიტომ იმას აღმოჩენებდი რომ ის სულიყო ის ვიღაცამ გაზარდა, ვიღაცამ შობა, ვიღაცამ ტუფლი შეუკერა, ვიღაცამ ის მისცა ფანქარი გააკეთა. არ შეიძლება გამოვყოთ რომ ეს ვიღაცა რახან იმან ამას მიაღწია ის არის ვიღაცა ცალკე ისიც მე ვარ მასში ვაღწევ მეც წარმატება მაგრამ აი ესეთი რაღაცა რო წარმოვიდგინოთ რომ წარმოვიდგინოთ და არასწორად ნახეთ სწორად მივდივართ მაგრამ სწორად რა ანუ ჩემ კითხვასთან ნამდვილად ვართ მაგრამ კიდე ერთი ნაბიჯი წავიდეთ მაშინ ესე წარმოვიდგინოთ დავუშვათ მიკრომოდელი ავიღოთ სამყაროსი 100-ნი ვართ რა ამ 100-დან ну ეს მოდიოდა და იქ გოლები გავიტანეთ და უცებ თქვენ რაღაც გოლი გაიტანეთ. აი თქვენში რაღაცა მიმანიფესტირა რა. ეხლა სულიერ შემთხვევით გამოხდა შემთხვევით კი ბატონო. მაგრამ პროვოცირება გაუკეთა იმან და ყველამ ერთად. ყველამ ერთად. მაგრამ სხვებში არ მოხდა ეს ფიზიკურად არ მოხდა. ანუ დღეს თქვენ იმ კუნძულზე დადიხართ მარტო ხართ და დანარჩენები გეუბნებიან რომ არ მესმის მამაგურამ თქვენ რას ამბობთ ეს ამხელა ტაძრის წინაშე ავდგები და დაგიჯერებთ. ეხლა თქვენ რას იძახით? მაიცა ხალხო 99 დანარჩენს ეუბნებით რომ ერთი წამით მოდი ყველა მივიდეთ იმ მე ხარ სულიერებაში კარგია ნებისმიერ კუნძულზე რა მოიგონეთ პენიცილინი ეხლა ეუბნებით მოდი ყველამ გამოიყენეთ პენიცილინი რომ ყველანი დავდგეთ იმ დონეზე საიდანაც მე ერთ-ერთი ჩვენგანი კიდე შემდეგ ნაბიჯზე წავა მე ყველა ამოვიწიოთ მე ყველა ერთად ვიქნებით რომ კიდე შემდეგ ნაბიჯზე წავიდეთ და აი ამ რჩევაში რომ ამოვიწიოთ ეს არის აღზრდა ხო ერთში იმანიფესტირა ну ეხლა თუ იმას ვიძახით რომ ერთში თუ იმანიფესტირა რომ დავჯდეთ დაველოდოთ და გადაედება ვირუსივით იქეთ ხო მაგრამ ერთში თუ რაღაცა იმანიფესტირა აი თქვენ როგორც ყვებით თქვენში ამოხდა იმიტომ რომ ჩვენ ყველა გადავიდეთ ის აქტივობა შეშვა ავტომატურად გადადის არ ნიშნავს ეს რა თქმა უნდა მაგრამ იმისათვის რომ გადავიდეს ეხლა გამოდიხართ და ეუბნებით რჩევას და აი აქ მაგ ეს რჩევა განვიხილოთ რა ნუ გადავიწყებთ იმაზე ლაპარაკს ჩვენ სხვები რას აი ადამიანი დგას აი ამ ხელა ტაძრის წინ და იძახის მე ეხლა ყოველდღიურად საღამოს მეტანიები უნდა ვაკეთოთ 88 წელი ამას ვიზავ და ერთხელაც მომავალში ან მივალ ღმერთთან და ან არ მივალ რა მე კი ვიძახი რანაირი რეალობაა ეგ არ ამგონია რომ თქვენ შინაგანად გქონდეთ მოლოდინი რომ ოდესღაც მიხვალთ და ეგ გაკმაყოფილებდეთ თან ან მიხვალთ და ან არ მიხვალთ დღეს ან ხართ ან არ ხართ ღმერთთან და თუ არ ხართ ვერ იქნებ აქ ცოტა შეგედავები არ კი არ შეგედავები ჩემ იმას დავაფიქრე თქვენ შეიძლება იმაზე შემედოთ ღმერთი ან არის თქვენთან არა თქვენ ან ხართ ან არ ხართ უფრო სწორად კი არ შეგედავები დაგეხმარები რომ სწორად გავიგოთ ანუ რა ან ხართ ან არ ხართ ჩვენ უკვე ვართ მაგრამ აი ეს ვართ ყოფნა მოდის ყოფნაში ეს იზრდება ნელ-ნელა. ხო და ეს ყოფნა არ არის ტყუილი ხო არ არის ნახეთ. ყოფნა არის და ჩვენც ვართ. ის ყოფნა არის და ჩვენც ვართ. ყოფნაში მოვდივართ. ხო და ყოფნაში არ მოვდივართ უწყვეტად. ყოფნაში როგორ მოვდივართ უწყვეტად? თუ ყოფნა ჩვენს გვერდით არის. შეგიძლია და უცბად დაენთო აი ჩამქრალია ნატურა არ არის და მაგრამ ნახე ახლა ბალი ავიღოთ სოფელი ხო გიყვარს. აი გაზაფხულზე მოდი დააკვირდით როგორ მოდის ბალი
უცბად პახდა მწიფე კარგი, მაგრამ ბალი ხო არა? არა, მე რა პროცესის მისანიშნებლად გეუბნები, ქრისტე იმებსაც არის და ბადე არისო, ცათასასწრებელი რაღაცა ცომი არისო, ცომი ხო არ ვართ, მაგრამ მოდელი რა არის? ბალი როგორ მოდის ბალი? ბალი რომ მოდის ყვახეობიდან სიმწიფისკენ. პროცესი ხო უწყვეტი პროცესი, ხო არის ის ყვახე ბალიც ხომ არის, თუ არ არის? არის. კარგი, ყვახეობიდან სიმწიფისკენ წყვეტი ნახტომებით გადადის თუ უწყვეტად? უწყვეტად. კარგი, მაშინ ადამიანიც არის და არც არის. არ არის ეს მაშინობა, არ გამომდინარეობს. ბალი როგორ იქცევა, არადასტურებს რა ხდება ჩემში. მოსწავლე რო ავიღოთ, ცეკვის მოსწავლე რო სწავლობს, ერთ დღეში აცეკვება. მე რა ცეკვა პროცესში მიდის. ესე იგი, ის რაც ცეკვაში სიმართლეა არ გამომდინარეობს მაქედან რომ შინაგან სამყაროშიც სიმართლეა. ანუ შენ ფიქრობ რომ ადამიანი, მაშინ მოდი ასე ვთქვათ, ადამიანი საერთოდ რა ქმნილება ის არის თავის თავში უკვე დასრულებული და დამთავრებული, აი როგორც აი რაღაცა ჭიქა, ეს არის მთლიანად ჭიქა. აქ უკვე ეჭვი არა გვაქვს რომ ეს არ ნახევარ ჭიქა, ბოლომდე ჭიქა. აჰა, მთლიანად ადამიანი რა არის? აი სად სრულდება ადამიანი, არის დასრულებული ქმნილება, რომელიც აქედან მე ესე მგონია რომ არის სრული ქმნილება ადამიანსა, ან ადამიანს, ან იმს, მოკლედ ის რაც მე სავარაუდოდ მე კი არ ვიძახი რომ მეც არ ვიძახი თქვა, ეგეც არ ვიცი ტყუილი ვითარი. ის რაც მე მაშორებს თლიანობისგან, რის გამოც თლიანი არ არის გეთანხმებით. არ არის. მაგრამ რომ გახდეს თლიანი ორი ვერსიაა. აი ამაზე ვისაუბროთ. აი რასაც თქვენოთ. ჯერ არ არის თლიანი, მაგრამ რომ გახდეს მწიფე არის შესაძლებელი. არის ან ბილიკი, ან ტელეპორტაცია. ანუ შეხედეთ. და თქვენ ბალით ან რამე სხვა გამოცდილებით, რომელიც ცეკვა, შტანგების აწევა 100 კილოიანი, ეგ ყველაფერი ვიცი, მაგრამ აქ ისეთი სხვა ხარისხობრივ რამეზე გვაქვს საუბარი, რომ ვერ დამიმტკიცდება, რომ ბალის ანალოგი და ჩემს ტვინში რატო ვიძახი ისეთ? აი, ნებისმიერი საკითხი ავიღოთ, პითაგორას თეორემა რა. შეიძლება პითაგორას თეორემა მიხსნა, მაგრამ რო გავიგებ იმ მომენტში, როცა გავიგებ, ჩავარდები რაღაც გაგებაში. რო დავაკვირდე პირველივე დღეს იგივე მითხარით. მაგრამ ამდენი დრო დაჭირდა. ესე იგი, თვითონ გაგებას არ დაჭირდა დრო. მე ჩემ ტვინს ვეუბნეოდი რომ ცოტა ხანი არ გაიგო, ეხა უფრო კომფორტულად ხარ, მაგაზე არ იფიქრო, მიდი და ნუ რაღაც მომენტში უბრალოდ გარდაუვალი ხდება და გეგებინება. სხვა გზა აღარა გაქვს, მაგრამ შენ ირჩევ რომ მამა გურამა რამდენიც იცი, სანამ მე მაგდენს არ ვისწავლი, მამა გურამის სულიერებას ვერ მივაღწევ და ამიტომ მოდი სულ არ ვიზავ. მაშინ როდესაც მე მგონია, რომ არანაირი კუნთი არ აქვს მამა გურამს უფრო ძლიერი, ვიდრე ნებისმიერ ადამიანს იმ როგორ იყო წყობთა წყობრში შესაერთებლად მამა გურამს არ აქვს ექსკლუზივი წყობთა წყობში ექსკლუზივში გულისხმობ აპატიეთ ექსკლუზივი ისე რაც არ აქვს მაგაზე არ აქვს დამატებითი კუნთები არ შეიძლება ამის კუნთები არსებობდეს ამ წყობთა წყობს ვარგებთ ჩვენ თავს ოღონდ მაპატიეთ ეს კი არ ვაკიცებ რომ ესეა ეხლა ვამთავრებ ანუ ამ ორი გზიდან თქვენ გჯერათ რომ მაინდა-მაინც უნდა გამოიზარდოს ეს ნახტომი არ არის ნახტომიც არის. ოღონდ ნახტომი არის თვისობრივი, რაოდენობრივი და თვისობრივი გადასა. ანუ ჩვენ გახსოვს რომ გითხარით ეს 100 მაიმუნზე მე იმას, ანუ რაღაც კრიტიკულ ზღვას მიაღწია და ნახტომი მოხდა უცბად მე. ანუ 100 მაიმუნმა როგორც გარეცხვა დაიწყო რაღაცის ყველა კუნძულზე ერთდროულად. ანუ ეს რას ამტკიცებს? რომ რაღაცა კრიტიკული მასა იყოს საჭირო და ამან უკვე ეს ერთი ენერგეტიკული თლიანი ერთი ადამიანი ჩემშიც. მოდი დავანებოთ იმას, მე რაღაცას ვაგროვებ, რაღაცის საკითხისკენ მივდივარ. ჯერ არაფერი არ არის, მაგრამ უტრიალებ და ერთ მომენტში ვარდები გაგებაში. ჩავარდა აი მოდი ძებნის პროცესი ვთქვა, ეძებე და იპოვითო ქრისტე ამბობს, ხო? ძიება რა არის? მაკლია. ანუ ის რაც ჩემში იყო, ის დავკარგე სადღაც არის, იმიტომ რომ მე ჩემში რო არ ყოფილიყო ძებნას როგორ დაუწყებდი მაშინ, როგორ მაუწყებ ძებნას იმას, რაც არ დაგაკადა. მე რა ვიცი, ან რა მომწონს, ან მითხრე რა მნიშვნელობა, ძალიან მინდა ეს, მაგრამ მე არა მაქვს. ჩემს გარეთ არის. და ამისკენ რომ მივდივარ,
ზებნა ხა მე თუ ხედავი უცბად მივარ ანუ მივდივარ არ მიტყვი ახლა მომისმენე გარანტიას ვინ გაძლევს რომ მოძებ მაგრამ მაინც ეძებ რატო რო გაკლია იმიტომ ომში გარანტიას გაძლევს ვინმე რომ შენ ცოცხალი გადარჩები მაგრამ მაინც ომობ ფეხბურთის დროს რომელიმე გუნდს რო გარანტია ქონდა მოიგებს კაციშვილი არ უყურებდა იმას ინტერესი არ ექნებოდა არ ჭადრაკში არ აქვს გარანტია არ აქვს წინასწარ არავინ ახაც არც მე მაქვს გარანტია მაგრამ მე გარანტიის გამო კი არ ვაკეთებ ამას სხვანაირად რო არ შემიძლია ეს ამ პროცესში ჩართული ვარ და მე მირჩევნია სიკვდილი უკან ვერ სწავარ ვიდრე სიკვდილი მირჩევნია რომ დავიკარგო ამ გზაზე ვიდრე უკან გავბრუნდე სხვანაირად ვერ ვაკეთებ ამიტომ როცა მე აი უხეშად რო თქვა და აი ყველაზე ძვირფას საგანი დამეკარგა მე მირჩევნია რომ მის ძებნაში დავიკარგო საერთოდ და მე არავის არ უდებ ვალს არ ჩემ თავს რომ მე ახლა ერთი თვე მოვძებდი თუ ვერ მოვძებდი დავბრუნდები უკან ვერ იტყვი ამას შენ ერთი იცი რომ უნდა მოძებნო ის და ერთ მომენტში როცა მთლიანად აი ამაზე ამბობს ქრისტე თუ მთელი გულით მოძებნითო ის კი არა ძველათვაში უკეთესად წერია აქ წერია მოძებნით და იპოვითო და იწერია თუ მთელი გულით მეძებთო მე მოგაძებნინებ თავს მე გაპოვნინებთო თავს ანუ მთავარი ყოფილა რა შენ ნაღდად გაკლია ის საგანი რისკენაც მიდიხარ არის თუ არა შენი წყურვილის სურვილის ისეთივე საგანი როგორც უდაბნოში ყელდაშაშული ადამიანისთვის წყაროს დაწაფების სურვილი არის თუ არა ეს თუ ასე გაკლია ეს აუცილებლად ეს წყურვილი უკვე პირდაპირ გარანტია იმისა რომ მიგიყვანს იქამ აი პირდაპირ გარანტია მასში არის ჩადებული ყველაფერი აი ეხლა ნახეთ რაც თქვით მე მაინც მე ამას ვაკვირდები ჩემში მე არ ვამბობ მე ხო არაფერს არ ჩვენ არ დავთ არაფერს არ ეხლა ნახეთ რასაც თქვენავთ ეხლა მაგარი რამე გამოვიდა ნახეთ წარმოიდგინეთ თუ კი ჩემში წყურვილზეა საუბარი ანუ ნაკლებობა ხო და წყურვილის გაჩენას არ შეიძლება დრო ჭირდებოდეს აჰა ბილიკი ვერ იქნება ჩემსა და წყურვილს შორის და თქვენ ამბობთ თუ ჩემში წყურვილი არის მოვა მაშინ მე ვერ დავჯდები ვერ წავიკითხავ ვერც წიგნს ვერც მოძღვრებას მოვისმენ ვერაფერს ვერ ვიზავ რომ დროში წყურვილი აღძრა არ მინდა და მომინდებას ვერ ვიზავ მინდა ან არ მინდა წყურვილი ან მაქვს ან არ მაქვს არ არსებობს რამე რომ მე ძალით მოვიწყურო მართალია ამიტომ ესე იგი რა ხდება ამიტომ მგონია რომ შესაძლოა ადამიანები რომელსაც დაუშვათ უნდათ ქრისტე კი ეუბნება ან ღმერთი ძველი ახმენა რომ იცი რა შენ მოინდომე და მოვალ ეს მონდომების ინსტრუმენტს კი არ იკვლევს როგორ ხდება ეს მონდომება მაგრამ რა ვქნა რომ მომენდომოს ხო აი რა ვქნა რომ მომენდომოს მაგრამ ნახეთ რა ვქნა რომ მომენდომოს ამ კითხვას რო დასვავს ადამიანი აქ ერთი დეტალი რო შევამჩნიოთ რაც არ უნდა იყოს ის რომელიც უნდა ვქნა რომ მომენდომოს ის ვერ იქნება ბილიკი და დრო ეს უცბად ხდება უცბად მომენტი უნდა იყოს ესე იგი მე არ ვიცახი რომ მე შეიძლება მე ვეძებო როგორ უნდა მოვიდო ამაში ბევრი დრო დავკარგო მაგრამ როცა მივხვდები მონდომების აქტი რაშია მონდომების აქტი როგორ შეიძლება იყოს აი ხა დავიწყებ და ჩემ თავს მოვანდომებ ეგეთი რამე არ გამო ანუ 0 და 1 ან ესე იგი როგორც კი ადამიანი იძლევა მე მინდა ქრისტე მოვიდეს ჩემთან ესე იგი მე წიგნების წაკითხვაში და 10 წელის დახარჯვაში ვერ 10 წელიწადში არ არის გზა ამის მერე ხა ვინმე რომ მოვიდეს და მკითხოს აბა რაშია გზა ეგ უკვე ჩემი საქმე არ არის მაგრამ სანამ ადამიანს გონია რომ მონდომება და წყურვილს დაბადებას 15 წელი ლოცვები ჭირდება მანამდე ის შეიძლება 15 წელი ლოცვების მერე უცებ ბახეს მოხდეს მაგრამ მანამდე ის უბრალოდ გადადებით არის მოდი რა ქრისტესთან შეხვედრას 1-5 წლით გადავდებ მაინც ეხლა რა ვიცი მე მინდა არ მინდა მოდი ვითომ მინდა რა 5 წლის მერე რა მოუნდება მე ხო და რა 5 წლის მერე ნებისმიერ დილას გაიღვიძებ და იტყვი ისევ არასდროს ეს დისტანცია მესა და მინდას შორის წყურვილს შორის
ვერ დამოკლდება, თორე მე რა თქმა უნდა ისეთ სისულელეს ხო არ ვიძახი, რომ მას მერე რაც მინდა, შეიძლება 1000 წიგნით წავიკითხო, 1000 სიღრმეშიც მამა გურამთან ჩავეხტი მესაუქნა, მაგრამ მინდა როგორ მოხდება დროში. ჩვენ აქ ისევ უნდა ვიყოთ მაშინ ადამიანის ბუნება უნდა შევისწავლოთ. ახლა აქაც დაშვება ხდება, ხო? ჩვენ ახლა მაინც განწერული ვარ დაშვების. წმენა დაშვებაა პრინციპში. მე არ უნდა ვირწმუნო, ან არ უნდა ვირწმუნო. თუ არა და მეცნიერულად ვერც მეცნიერ, ვერც ერთი მეცნიერი ვერ გიტყვის, რომ ადამიანს ბუნება საწყისი აქვს თუ არა აქვს. წმენის საკითხია, მე ვირჩევ ამას და მე მივდივარ პასუხად. შესაბამისად, ჩვენ როცა გვწამს, რომ ადამიანი ღვთის ხატია, ის უკვე დაღდასმულია, ის უკვე ნაკლებობაა ვისი ღმერთის შემოქმედის. თუ მე ნაკლებობა ვარ, მაშინ შესაბამისად ბუნებრივად როგორც მდინარე ავიღოთ, რომელიც მთიდან ეშვება და მისი ნაკლებობა რა არის? ზღვა. ზღვის ნაკლებობა ის ვერაფრით ვერ გაჩერდება, სანამ ზღვაში არ ჩაიქცევა. მანამდე მოძრაობაშია ფიზიკურ მოძრაობაში. მეც უკვე ჩემ თავში ამას ვამჩნევ ამას, რომ მე ასე ვარ შექმნილი. სპეციალურად ვარ შექმნილი, რომ მე გადამელახას ნაკლებობა და სისავსე ჩემი თავდაპირველი მდგომარეობა კი არ ყოფილიყო, მაშინ მე ხო გითხარი, ხო, არამედ ჩემი ამ ნაკლებობის აღსების მერე მიღწეული და ჩემი დამსახურება ღვაწლი, რომ მე პური მეჭამა, მუქთა პური არ მეჭამა, უხეშად რო თქვა, სიცხვილის პური, არამედ ჩემი და მე მიმეღო ამის ყოჩახ. ბაბუ კარგი ბიჭი ხარ, როგორ ბაბუა რო დაუკრა შვილის და მამა ყოჩახ, მამიკო მაგარი ბიჭი ხარ, ანუ ღმერთმა მამამ გითხარს ყოჩაღლე ვარ. კაი ბიჭი ხარ, რომ ჩემთან მოხვედი. მე გელოდი შენ როგორ მოდიოდი ყველა მე მომყავდი შენში ეს იდო და მე ეს დაგიტოვე ეს სივრცე. დაგიტოვე, იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ მოხვიდოდი აქ, რატო? შენში იყო ჩადებული ჩემი მოსურების ნაკლებობა. ამიტომ არის რომ ადამიანი არისო ღმერთის თავის დანახვა გარედან. ანუ ხო და ეს უკვე რეალობაა. ახლა რატო არ რეალობა? ეს შეგვიძლია შევამოწმოთ კიდე. ყველა ადამიანი გადალახავს მუდმივად თავის თავს. მილიონი რო აქვს, მეორე მილიონი უნდა ერთი რაღაცას გააკეთოს, მეორე კიდე. ოღონდ სხვა მიმართულებით ყველა რაღაცა პატარა და იწყებ და მუდმივად ისე არ ჩერდება. მაგრამ ახლა არის ფოკუსირება. რაღაცა მომენტში ესეც ღვთის ბუნებიდან გაუდინარი ღმერთმა რომ ღვთის ხატად რო შექმნა რაღაც მომენტში აი ამ ზიზილპიპილებიდან ბავშვობის ასაკიდან რომელთაც ამჩებს ნაკლებობას აღვავსებ მანქანების სერიებით სახლის სახლზე მიდგმით პაესტკებით ჭამასმით ქალებით ნარკოტიკებით ყველაფრით ესეც ღვთის ოღონდ ერთ მომენტში წკაბდა უნდა გავჩერდე ესაა ყველაფერი იმიტომ ჩემში იღვიძებს უსასრულო დიდი მე ღვთის ხატი ვარ და პირიქით ამან უფრო მეტი დიდი წყური მე შემში გამოვზარდე დიდი სიცარიელე მეგონა რომ ვივსებდი ჩემ თავ და ამაზე გავაფართოვე უსასრულო წყურვილი ზუბწყულად ვიქეცი და შიში მაქვს ეს აქ ერთი დორიან გრეივის არის მაგის ავტორი მაგას აქ ყველა დიდი საშინელება არის ორი ტანჯვა არის ერთი როდესაც მიღწეული არა გაქვს რაც წყურია მაგრამ მეორე ტანჯვა უარესი ტანჯვა არის მოუნელები ტანჯვა როცა მიაღწევ იმას რაც გინდოდა და უკვე არ იცი რა გააკეთო იმის იქით საზღვარი არ არის და განგება სპეციალურად აგერ როგორც იმაზე ძეშეცდომაზე რო ვთქვი ჩვენ იმაზე უძღებშუიზე რო გაუშვა მამამ და თელ მატერია აითვისა და ბოლოს გაჩერდა იმიტომ ღორების საჭმე ანუ უკვე იღვიძებს უკვე მამის პირველი ამის უკან ვინდგა ანუ თითქოს ეს ყველაფერი მატერიალური მხარე მისგან ჩემთვის მოცემული საჩუქრებია მე კითხვა მიჩნდება ამ საჩუქრების მომცემი ვინ არის მამა მინდა მე უხილავი რომელშიც საგნებში ვხედავ რომ არ შეიძლება მე ისევ წმენი როგორ შეიძლება მე რომ ზეს უყურებ ყვავილებს უყურებ დედამიწას მორგებულია ჩემზე თითქოს მე დავიბადე და საწყობში თუ მარაგი მომცა მამამ უკვე ვიღაცა მოდი ესე დავარქვა და ხა გინ როგორ და მე უკვე მაინტერესებს ეს როგორ შეიძლება შემთხვევით იყოს და ამის უკან არ იყოს ის ვინც ეს ყველაფერი მომარგო მე და აქა ვარ და მე უკვე დიდი ბიჭი ვარ ანუ მე უკვე სათამაშოები კი არ მინდა მამა მინდა სათამაშოებს ვინც მაძლევს არ უკმაყოფილდები ამ ფიზიკური მისი შუალობით უშუალოსკენ მივიდი ახლა ეს მოდი ვთქვა არის თუ არა ნორმალური ეს კითხვა ადამიანს გაუჩნდეს აი ეს ნორმალ აი მაინც როგორ აი შენში ეს არა ეს ბუნებრივად უნდა მაშინ ჩვენ უნდა დაშვება არ უნდა გავაკეთოთ აქეთკე რომ ადამიანი არის
ქაოსის შვილი და მაშინ არა აზრი არ მაგას არ აბსურდია მაშინ, მაგრამ ჩვენ ვაკვირდებით ამას, რომ ადამიანში ერთ მომენტში ის ვერ კმაყოფილდება თავისი ფიზიკური მდგომარეობით და კითხვას სვამს, ამ სამყაროს ყავს თუ არა, ამის მე მამა ზუსტად ეგ არის, ანუ უხილავი, რომლისგანაც ეს არის ვისგან ძალის ეციერნი განაგებენ აქაკვნად და მე უკვე მეორე ეტაპზე გადავდივარ, ანუ პირველი ბაღის ეტაპი სათამაშოებით გართობა, როგორც აი ბავშვი იზრდება, სათამაშოებით კარგია ესე, ნივთიერი სამყარო, კი ბატონო, ავითვისეთ მატერია, მაგრამ ახლა კითხვა გამიჩნდა, ეს მატერია რისთვის, ფილოსოფია რისთვის, თეოლოგია, ამდენი კომპიუტერული ტექნოლოგიები, ამდენი ინტერნეტები, თუ ამას ფუტკერებიც შემსავით იბადებიან, სოციუმი მოწყობილია, ჭამენ, სვამენ, თავს ასაკეთებენ, ბერდებიან, კვდებიან. ამის იქით თუ არ გადამიყვან, ყველაფერი ეს ამისთვის იყო, აი აქ რო აქ ჩავმპალიყავი და მიწათქცეული იყო ყველაფერი, უკვე მიქცევა პროტესტი უკვე. ესე იგი, ჩემში ვიღაცამ გაიღვიძა. აი ეს ის წერტილია, როცა იწყება პილიგრიმობა უკვე. უკვე შენ მატერიიდან, აი ეგვიპტიდან უკვე მოსეს გამოყავხარ, შენმა მოსემ გაიღვიძა, შენში მიაღწია იმ დონე. ახლა სხვა საკითხია, ეს როდის ვისთან როდის იღვიძებს? რატომ ერთში ადრე, რატო ერთში მეორეში გვიან ან ჯერ ეს ყველაფერი ეს უკვე მრავალგვარობაა, აქაც არაფერი სადავო არ არის. ეს უკვე ახლა კითხვა რო დავსვათ ჩვენ შორს აგვიყვანს უბრალოდ. მე ვამბობ მოცემულობას, რას არის. მე მაინც ეს დრო, მე მგონია რომ მაინც მინდა რომ ჩაგეძიოთ რა. კი, მაინც ეს დრო მგონია რომ პრობლემაა. ნახეთ, ასე ავხსნი, რომ თქვენ რასაც ამბობთ ის ყველაფერი, რა თქმა უნდა, გეთანხმებით მართლა ქაოსი და რაღაცა. მაშინ ჩვენ საუბარს უბრალოდ რა აზრია. ხო და რა გველაპარაკებ თუ ჭამას ისედაც ვიშოვით საქმეს. რა თქმა ხო ვიცით ეგ. მაგრამ ამ საუბრების გარეშეც მივაღწევთ რაღაცებს. არაფერს არც ჩვენ, არც ვინმეს არ აძლევს. რა ხან საუბრობთ უკვე იმ დაშვებიდან მოდი რაღაცა მეტზე არის საუბარი. მამკიცებელი ამ დაშვებას ამყარებს ეგეც. მაგრამ ან გიჟები ვართ მართლა შეშინებული. კი ბატონო, შეიძლება გიჟები ვართ, მაგრამ ჩემი სიგიჟე, თქვენი სიგიჟე, ვიღაცის სიგიჟე, ერთმანეთს როგორ ხდება, რომ გაუზიაროთ. არა ვართ გიჟები, მაგრამ უყურეთ, აი ეს ალეგორია მოყავს, დროზე მაქვს რა პრობლემა. მე მგონია, რომ ჩვენ ვიძახით, რომ გადავდებთ დროში და მე დავამტკი, ანუ ამისკენ ვიშვერთით. კი, მამაგურა, მაგრამ მინდორში ვარ თვითონ და გეუბნებით, მამაგურა, ნახეთ ღრუბლები. აქ ხა ნახატია მართალია, მაგრამ გეუბნებით ღრუბელზე, გეუბნებით, რომ ნახეთ რა მაგარი კურდღელია. აჰა. რომელიც მე დავინახე ღრუბელში რაღაც ძალიან მაგარი გამოხატული ღრუბელი რა და მამაგურა, ნახეთ რა მაგარი ღრუბელია. აბა სად ლევან მეუბნები. აი აქედან უნდა შეხედო, აი ამ კუთხიდან მოდით, აუ მეზარება. არა მოდით რა, მოდით, მაგარი კურდღელი ეგეთი არ გინახეთ. მოდიხართ და ან პირიქით, ლევან, რაღაც ირემი ნახეთსაში. ეხლა რა ხდება, თქვენ როცა გინდათ რომ მე დამანახოთ ეს კურდღელი, ან ირემი, როცა შენ ხედავ. ო თქვენ ხედავთ, წარმოიდგინეთ და მე უნდა დავინახო რა, ეს აქტი როგორ ხდება. ეს მომენტი გაიხსენეთ ხო, გქონია ყველას გქონია. თქვენ შეიძლება მიუთითოთ იქ, აი ლევან შეხედე აი იმ ადგილს, აი ეგ ხედავ, აი ეგ არის ყური. სიტყვაზე რა, ბაჭის ყურია ეგ. ნელელა შეძაგანახო. ხო, მე თუ ტვინმა, ჩემმა ტვინმა თუ დაინახა რომ ის ბაჭის ყურია, შეიძლება დიდი ხანი ვიწვალო იმ პერსპექტივაზე დაყენებაზე, მაგრამ გაიხსენეთ მომენტი, ყური და მე მთელი კურდღელი ჩანს. ეგრევე წამი, ანუ იქ წამიც არა, ხანგრძლივობა არა, ყური თუ აღიქვი კურდღელს, ყურს ცალკე ვერ აღიქვა. ყური დავინახე, მაგრამ კურდღელი სად არის, არ გამოდის. ეხლა გამოვიტრიალდით პიკნიკზე, აღარ უყურებთ, ეხლა სულ აღვიქვი ეს კურდღელი. ეხლა რა თქმა უნდა, ამ კურდღელში ძალიან ბევრი დეტალია. თქვენ შეიძლება მერე მკითხოთ, ლევან, ფუმფულა ფეხები აქვს? აბა გავხედე? ხო, ფუმფულა ფეხები აქვს. მერე თქვენ გახედეთ და რა მაგარი კუდი აქვს და ჩვენ შეიძლება 100 წელი ვიჯდეთ და გავყდეთ მერე ამ კუდს. დიდებულების დეტალების აღქმაში ვიარსებოთ. მაგრამ დანახვის აქტში წამი არ დახარჯულა. ანუ როგორ ავხსნა ეს? ხო და დანახვის მომენტში წამი არ დახარჯულა. მდე სანამ აუ მამაგურა მეზარება, მაკურდღლის შეხედვა, ბოლო ამაყენეთ,
აუ ლევან შეხედე და შევხედე სანამ აი აქ დრო იკარგებოდა. კი, ამ წერტილამდე მის მაინც დრო უნდა. მაგრამ ხვდებით რა შეიკარგებოდა, მეზარებოდა, არ ვიყურებოდი. არა იმაში რომ მე დანახვაში მქონდა პრობლემა. მზად არიყავი, ანუ მზად არიყავ, მოდიოდი ამ წერტილისკენ. კი ბატონო, მოდიოდი ამ წერტილისკენ თუ არ მოდიოდი ამ წერტილისკენ. ის დეტალი რო ანუ პოტენციაში ყველა ადამიანმა ვინც არის გზაზე და მოდის ამ წერტილისკენ, რო დაფიქრდეს რომ ამ წერტილისკენ სვლა არ არის და ხედო არის წამიერი აღარ დახარჯავდა ამაზე დროს. უბრალოდ ყველა დაჰიპნოზებული ვართ, რომ ჩემსა და კურდღლის დანახვას შორის არის რაღაც უზარმაზარი დისტანცია, რომელიც მე უნდა გადავლახო და ეს პრინციპში იქაც ხო არ ვთავდება, შეკი დაინახე, ახლა კურდღელი გასაგები, მაგრამ მე რჩება ინტერესები უკვე. აი მაგალითად მონადირო რა ვიღოთ, ხო? მიდი ჯიხვის მოსანადირებლად. არ ხედავ ჯიხს, მაგრამ წმენით მიდის. ნუ იცის რა ჯიხვი და იყოს. 100%-იანი ხო არ იცის, ახლა ნახავ შეიძლება ვერც ნახოს, ვერც მოინადიროს, მე მაინც მიდის. ახლა წინასწარ გარანტიას ვინ მისცემს? ვინ მისცემს, რომ შენ ახლა წახვალ და არ არის გარანტია, მაგრამ მიდის. პირველი რა არის? ახლა სამი ეტაპისგან შედგება. პირველი დაინახა შორს. და პირველი რო დაინახა არის თუ არა სიხარული. რა თქმა უნდა არის სიხარული, იმიტომ რომ აქამდე არ ხედავდა და მეიდიოდა, მაინც ეხავდა თავის ნებისყოფას და იქნებ დაინახა შეიძლება სული მოითქვა, სიგარეტი მოწიოს კიდეც იქ ცოტა ხანი, იმიტომ რომ აგერ არის. მაგრამ ახლა იწყება მეორე, ეს ჯერ შენი არ არის, მაგ ქვაბში რო აღმოჩნდეს ეს ჯიხვი, ან მხრებზე ჯერ უნდა ისეთ ადგილას მიხვიდე რომ სათოფე ადგილამდე აქ უკვე მეორე ეტაპი იწყება უკვე ახლა. აი როგორ გავაკეთო ისე რომ არ დავამთხე, იმიტომ რომ ისიც ესე ხო ადვილად არ მოგეცემა. აქ უკვე შენი მოხერხებულობა იწყება, როგორ მივახოთ ისე წერტილზე, სადაც უკვე შევძლო დამიზნება. და მესამე თუ ეს მომენტიც დავიჭირე, მესამე მონადირე უკვე ესვრის და შემდეგ მოიგდებს უკვე ბეჭებზე, უკვე მხრებზე და მოაქვს. ანუ სამი მომენტი გოგოს მიმართაც ახლა პირველი მოგეწონა თუ არ მოგეწონა, საერთოდ არ იწყებ არაფერს. აი 1000-ობით გოგოები არის, ჩვეულებრივად ენი ხარისხი ზოგადად გოგოები. და ამდენ პარტა ინთება ერთი ნატურა. ეს ნატურა არის აი როგორც 1000 ჩამქრალ ნატურას შორის ან სანთლებს შორის აინთო ერთ ჩვეულებრივი ფიზიოლოგიის არის. არაფრით ფიზიკურად არ წინავს, არავინ არ ხედავს თანაც. შენთვის აინთო ეს შენია და გემართება უკვე ღამეები არ გზინავს, მოსვენება არ გახახა, იწყებ მეორე ეტაპი, პირველი ახო არ ჩერდები. ანუ ეს არის პირველი ებრაელები რო ამბობენ ხოხმა მეთქი. ანუ ჩვენ რა ხოხმა რა არის პირველი პრობლესკისინი, ანუ ჭეშმარიტების განათება ნულევი ეტაპი და პირველ ეტაპამდე მისვლაში კარგავთ 50 წელს. ან 70-ს ან მთელ ცხოვრებას. პირველი ეტაპის დადგომას ჭირდება, ანუ რომ წავიდე საერთოდ სანადიროდ. საერთოდ რომ წავიდე სანადიროდ, მე მანდა ვარ საერთოდ სანადიროდ, იცით რატო დანარჩენ ალეგორიაშიც ვერ დაგეთანხმებით. ირემზე რაც ხდება, ის არ ხდება ადამიანის შიგნით. არ მგონია რომ ეს ხდება. მე ნებისმიერ იდეას, აი მამა გურამი უცებ მეტყვის სულ ელი. ამ სიტყვას რომ მეტყვით, სავარაუდოდ აქვს სულ რომ ელის, სულელი. ანუ გავიგერო ეხლა ამას არანაირი ირმები, მიძრომა, მოძრომა და ხრებზე შემოდება არ უნდა. უკვე მადევს ხრებზე სიტყვა სულელი, სადაც მესმის ვიცი, ჩემ ხრებზეა უკვე ეს ეტაპები არ არის. მე შემიძლია რომ ეხლა ეს სისულელებზე მაფიქრე სულელი რას ნიშნავს? ან ოცნება ჩემ მეგობარი მოდის და ოცინება. ეხლა დღეს რამდენი სიტყვა პიროვნება, რაღაცებს მეუბნები და კეთილი, კეთება. ეხლა რა ვქნა მე? თქვენ რომ მითხარით კეთილი, კეთებადან მოდისო. ეხლა ავიდე ამ სიტყვას ჩაუჯდე. არაფერია ხრებზე მადევს. აგერამა ქვაბშია უკვე მამა გურამ ესაზრი. ვერ წარმომიდგენია. ეხლა მე შემიძლია ვთქვა რომ აუ მამა გურამა კეთე, როგორ ბოლომდე ჩემს ქვაბშია, იცით? სიკეთე გავიგე, ისედაც მეფიქრებოდა რომ გაყოფილა სიკეთე. სიკეთე ქმედება. ქმედება, ხო, ხო, ვერაფერი. კეთილია, ხო. ანუ ეხა ეს აზრი სადაც გამომადგება, ხრებზე რომ მიდევს ეს, რა ვიცი, 1000 რამე მიდევს ხრებზე, ეხა ეს გასაღები ამ კარზე გამომადგება, ის გასაღები ამ კარზე გამომადგება, მაინდამაინც ეს, მაგრამ აუ ეხა მე ეს იკეთე უნდა მოვინადირო და იქ სანამ გამომადგება ჯერ კარგად უნდა გავთვალო, ეგრე არ არის. გავიგე რა რაც მითხარით და ქვაბშია მოხარშულია და ნაჭამი მაქვს. მაშინ აი იესოს აქვს მაგალითი, აი აღზრდაზე ისევ დაუბრუნდეთ პროცესზე, ასეთი თავიდან არისო მარცვალი, მერე არისო ღერო
მერე არის ეგ რა სად არის ხო? თავთავი და მერე არის მარცვლები თავთავში 4 ფაზა. იესო ამბობს, აი ნახე, ამას ადარებს უკვე ისევ გეუბნები ამას პროცესებს, რაც იწყება. ანუ სიტყვა, რომელიც ითესება, ჯერ ჩვეულებრივია, მერე ამ სიტყვიდან საქმეზე გადადის, ანუ ღეროის ღეროით მარცვალში რო ჩახედო, არ არის, სულ სხვა რაღაცაა. სად არის, ხა მიკროსკოპით რო ჩახედო, ვერ ნახავ. ხო და მერე ვიწყებ უკვე თავთავ ღეროები, ფოთლები, შტოები, მერე თავთავი და სრული მარცვალი დასრულდა. ანუ ჩვენ რო ვამბობთ, რომ რუსთაველებმა რო თქვა, ვით ვისწავლებით, რომ შერთვამდე წავიდეთო, ხო, ეს პროცესში შედის, ეს ერთჯერად არ ხდება უცბად. შერასაც აბა როგორ ამბობს რუსთაველი კიდე გავიგე. ვით ვისწავლებით, მოგვეცეს შერთვა, შეერთება, პროცესი, ანუ ჩვენი პროცესის სწავლის მიზანიო ის კი არ არის რომ არავი თუ არ გავაკეთე, ანუ თუ არსად არ წამიყვანა, არაფერი არ შემმარტავ ფილოსოფოსს ბრძნობა რა მინდაო. მე იმიტომ ვუსმენო ფილოსოფოსებსო და ყველა სიტყვას, რომ ამან შერთვისკენ იმ წყობთისკენ ამამაღლოს, ანუ თავთავი ვიწყებ მარცვლიდანო, მე ღერო ვარო, მე და თავთავი გამომაქრო, შევედე იმას. მაგას არ ამბობს, ეხლა ეს სიტყვები უფრო მეტად ჩემ პოზიციას გონია გამოხატავს, იმიტომ რომ მან არ ფილოსოფოსთა მიზანი რა არის, რატო ვეცნობე, რატო ანუ ნახე, დაახლოებით ეს განა ესეც პოვნა არ შეიძლება. გზა, იგივე პოვნაც არ არის გზაც. მოდი პირველი ხაზი ვთქვათ, თქვენი ზეპე, პირველი წინა. არა ვიქმ, თუ არ ვაკეთებო, არავინ ცოდნა, რას მარგებს ფილოსოფოსს და ბრძოლა ციტატები სოკრატეს, პლატონი, ლაპარაკობ, ხადაგებ და თუ ეს რეალობაში, კეთებაში არ გადადის, ეს არაფერი არ არის სიკეთე, ეს მაშინ ესეთი ცოდნა დაყრილი ბზესავით, გარეთ რომელსაც არიხმა. არიხმარებ რა ხელსაყრი საუნჯესა დაფარულსაო, ავთანტელეუბრობად არის, რას ნიშნავს? არიხმარებ რა ხელსაყრი. ანუ თუ არ გამოიყენებო, რა ხეირიაო დაფარული საუნჯისგან, რომელიც დაფლული გაქვს მიწაში და არ ხარჯავ და არ გამოიყენებო. იგივე არ გამოდის. მამა გურამა მითხრა, ლევან, დააკვირდი სიტყვა სიკეთეს. რა ფასია მამა გურამმა თუ ეს სიტყვები მითხრა და მე ვთქვი, რომ ამ სიტყვებს, რომელიც მამა გურამმა მითხრა, ზეგ გავიგებ. ეხლა თუ არ გავიგე, რაც მითხრა მამა გურამმა სიკეთეზე, ზეგ რო გავიგებ, რა აზრია? ახლა სტოპ. ისე შე გავიგებ ხო თქვი? მე ვიგებ ხო თქვი? ახლა ქართული სიტყვა ვიგებ რას ნიშნავს? ანუ მოვდივარ გაგებაში. ეს მოვდივარ გაგებაში პროცესი არ არის? მე ვიგებ, მე გავიგე ერთია. ვიგებ ცუდი რატოა? ხო, მაგრამ რას ვიგებ? მამა გურამმა, აი ეხლა კონკრეტულად მამა გურამმა მითხრა. ლევან, დააკვირდი სიტყვა სიკეთეს, იგი მოდის კეთებისგან. შევხედე ამ წინადადებას და არჩევანი მაქვს. ან ეხლა კეთებაში გადავიყვანო ეს სიტყვები ამ წამიდან, აი ხა რო ისმენს ვიღაცამ თქვენ რომ მოგისმენთ, იმ წამში გავიგე, ქმედებაში გადადის, კეთებაში გადადის. ან აუ რა დიდებული სიბრძნეა კეთება რო ის არის და ვიწყებ ფილოსოფოსობას და ალბათ 1-4 წელი მაინც დამჭირდება რომ ბოლომდე გავიგო ეს სიტყვა რა არის და მე კიდე უნდა ვივარჯიშო და თავი უნდა გავცვიდე და აღარ ვიწყებ. ერთ-ორ დღეში დამავიწყდება ეს წინადადება. რატომ არ არის შენთვის ასევე მისაღები? აი მე ვერ დამაჯერე, უნდა დამაჯერო მაშინ რაღაც დაიწყე. რატომ არ არის შენთვის ისევე დამაჯერებელი როგორც შენ თქვი რომ ეს კეთება არის ფუძე სიკეთის. ესე იგი სიკეთეა კეთება და всё გაიხსნა, მეტი არ მინდაო, გეთაყვები. ზუსტად იგივე რატო არ არის, როდესაც მე გეუბნები რომ ადამიანი არის იმის ნაკლებობა რისკენაც ისრაფის. ეს რატოა გაუგებარი? ხოდა მე პროცესი შენ ამბობ, არა პროცესი არ მინდაო. ისე უცბად მინდა ვიყო და მე გეუბნები რომ ჩვენ ამ ნაკლებობა გზაში ყოფნა და ნაკლებობაში დევს უკვე სისავსე. ჩემში მე ვარ იმის ნაკლებობა რისკენას მივისწრაფი. მე ამას ვაკვირდები, ეს რეალობაა ჩემთვის. ეს ჩემთვის ყველაფერია, მტკიცებაა. მე ამას ვეხები, ვამტკიცებ კიდე ჩემი ცხოვრებიდან, რომ ჩემში რაღაცა არის სისავსის მოდელი, ბოდიში სისავსის მოდელი, რომელიც იმ ჯიხვივით ან უდაბნოში რამდენჯერ ყოფილა ტელეფონი ჯიბეში გდებიათ
გაკლიათ ტელეფონი, ეძებთ და უიჯიბეში ყოფილა. გუშინ დამემართა მე ესეთი. აბა მაშინ ის ფაქტი რომ მე რაც მაკლია და იმისკენ მივისწრაფი ოკეანე რო აქვე არ თავდება შეიძლება წამიერია ჩემი და ოკეანის შეერთებაში გასაგებია მაგრამ დროში ხდება აი ეს გაგებაც დროში ხდება და მიხვედრაც დროში ხდება მზად რო არ ვიყავიო მაგასაც ხო დრო უნდა ახლა რა მნიშვნელობა ახლა პირდაპირ გზაზე მიდიხარ და მე იპოვე თუ გეზარებოდა აქ იყო აქვე მაგრამ მომისმინე იგივე მანძილი დაჭიდა იგივე დრო იმას რომ ალქიმიკოში რო არის ხო იცი ალქიმიკოში იქვე იწვა საგანძურზე აქ ლეღვწვილად ძირში არგენტინაში ტაძრის ანგრევებს და ამ დროს სიზმარს ნახავს რომ სადღაც ეგვიპტეში არისო ხო იქ მიდის და მე იქ ხდება რომ თურმე აქ ანუ აქვს თუ არა მნიშვნელობა იმას რომ რაღაცის მისაღწევად გასაგება დრო დავხარჯო წავიდე და მე ვიპოვო და ის აქვე იყო მაგრამ მე არ ვიყავი მზად ამისთვის და იგივე დრო დამჭირდა და მე მივხვდი როგორ მინდა იცი ძალიან ახლოს ვართ იმათ ჩემი აზრის გამოსახატავად ნახეთ რას გულისხმობ ეხლა ვერაფერს არაფერს არ ვამტკიცე უბრალოდ მინდა რომ აი ბოლოში ზუსტად იმ წერტილიდან შევხედო და მე დავბრაკოთ არაფერს არ ვამტკიცე არის ის წერტილი დგება აი რასაც თქვენ ამბობთ ნახეთ რატო არის მნიშვნელოვანი მაგას ახსნი. ოღონდ ახსნი რწმენით კი არა პრაქტიკულად. დაუშვათ თუ კი ვიტყოდით ესეთ რამეს, რომ ამოცანა არის, რომ თქვენ გინდათ, რომ დამანახოთ საში კურდღელი. აუცილებლად ჭირდება დრო, რომ მე თუ იქეთა ვარ, ქვემოთ მანქანასთან რომ ლევან, ჯერ დაგაინტერესე, არ გაინტერესე, რა კურდღელი, ვის კურდღელი დამანებე თავი, აგერ მანქანის უნდა მივხედო, კაცო. ხო, ვიცი, მათქმენით, იქედან მოვდივარ და თქვენ გჭირდებათ დრო, უამრავი შეიძლება რომ დამარწმუნოთ იმაში, რომ კურდღელი უნდა დავინახო. მერე რომ მომინდება უნდა მოვიდე და გკითხოთ, აბა კურდღელი როგორ უნდა დავინახო და თქვენ მითხრათ აი აქ უნდა მოხვიდეთ, ამაში წავიდა ეს დრო. მაგრამ მე თუ მინდა რომ კურდღელი დავინახო, ანუ და როგორი მომენტია, დროს ხარჯავ იმის არცოდნაში. მოკლედ, მე თუ მინდა რომ კურდღელი დავინახო, პრინციპში ცაში უნდა ავიხედო. თქვენ რომ მიძახით რომ მოდიო და გზა რომელიც უნდა გავიარო, განა ეგ გზა არ ჭირდება, მაგრამ მე რომ ვიცოდე, რომ გზა კი არ დამანახებს, არამედ თვალები დამანახებენ, ეს რო იყოს ცენტრალური ინსტრუქცია, რომ გზაში კი არა გაქვს დრო დასახარჯი, ეს გზაში დროს თუ დახარჯავ, ეგ უბრალოდ იმიტომ, რომ შენ თვითონვე წინააღმდეგობაში იყავი და გეზარებოდა და არ მოისურვე, თორე აი როგორც კი ამას მიხვდები რომ გზაში დრო არ უნდა დახარჯო და უბრალოდ თავი აწიო წამიერად მოხდება როგორც კი ამას მისვლაშიც ხო დრო გეხარჯება ხო მაგრამ იქამდე მისვლაში დრო გეკარგება იმიტომ რომ არავინ არ გეუბნება რომ იქამდე მისვლაში დრო არ დაკარგო ყველა გეუბნება რომ იქამდე რომ მიხვიდე წახვალ ბუდისტურ მონასტერში უნდა მედიტაციები აკეთო წახვალ და ჯერ ესე მეტანიები უნდა აკეთო მოკლედ 20 წელიწადში მიხვალ ჯერ სტიქაროსანი იქნები მე ის იქნები და ეს ინსტრუქცია აბნევს გონებას მე გეთახმები აი აბსოლუტურად გეთახმები აი აქ ეს არის ძალიან შეიძლება ადამიანს საერთოდ დაუკარგოს ყველაფრის ხარისხი აი ასე რომ აი ამაზე გითხარი მე რომ ჯერ იქ მეთქი სტიქაროსანი ვიღაცები და ძლივს და როდის და მე სპეციალურად გაჩვენებე 20 წელი ანტონი დიდი მარხულობდა და იქაც ღმერთმა უთხრა ჯერ არ მიგიღწევი ბიჭო 20 წელი მარხულობდა ტიროდაო თრემლი არ გაშრობი ამას მე უსმე მე უბადრო კი არსება სად უდაბნოში კი არ აგერ ვარ შუაგულ ქალაქში საცდურებისა მე რამეში დავიყურო ხუდი და დავწო დამანებე თავი საჩემო არ ყოფილა ან უარესი მაშინ მე მაგას ვერ ვიზავ სახში დავდები იმ დანარჩენ რაღაცებს ვიზავ და მეტანიებში და იმეებით ვეცდები რომ გამოვისწრო ქრისტეს რასაც ამბობს იგივე საშღერებ ახლა ისევ რამდენჯერ გითქვამს და მიხვდები მაგალითად მართა და საფლავთან დგანა ლაზარე საფლავთან და ნუ მართას ეუბნება ლოდი გადაგორე აღდგება შენი ძმაო ეუბნება ქრისტე ახლა იგივე ხდება შენ რასაც ამბობ მართა მოთხრა მე აღდგებაო მე დავდი შეგიძლიათ მომიყვეთ არ ლაზარე საფლავთან დგანან 4 დღეს მკვდარია ლაზარე მართა და მარიამი დები ეს ხო ყველაფერი სიმბოლიკაშიც გადადის მე ჩვენთვის არის მთავარი თორე ეს ისტორია რა გვინდა ახლა ქრისტე ეუბნება აღდგება შენი ძმაო
და მართა ამბობს რომ აღდგება აღდგომის დღეს აი შენ რო თქვი შენ აღდგები მერე 20 წლის მერე იქ უფალო კი და მანამდე გავწვალდებით გავიტანჯებით ჩემი ძმა რომ მკვდარია ამასაც დავიტირებ მაგრამ მერე ხო აღდგება ნახეს ქრისტეს სადგადა ქრისტე აბრუნებს აქეთ მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე ახლა აღდგება შენი ძმა არ უშვებს მომავალში და რას ამ ლოდი გადააგორეთ ახლა სიტყვა ლოდი რა არის რას ნიშნავს ლოდის გადაგორება რა არის ლოდი მიგორებული ლოდი გვაქვს მიგორებული ყველა კეთილშობილი ოცნებაზე ყველა ნატურა შეგვეში და აქ არაფერი არ მოხდება ჩემთან აქ ახლა არაფერი კარგი არ მოხდება ლოდი მიგორებულია ვიზე ჩემ საყვარელ ძმაზე ნუ რის იმედი მაქვს იცი სადღაც იქ უპალო აღდგება ოდესმე და მანამდე მე უნდა გავწიო ჭაპანი ცხოვრება ჯერ ცრემლები ჩემი ძმის გამო ანუ არ ხარობს არაფერი ლოდი მიგაგორეს ანუ მიგორებულია ლოდი და დასაფლავებულია ჩემი ყველაზე დიდი და ლამაზი სურვილები რომ აქ არაფერი არ მოხდება ყველაფერი იქნება უსასრულო მომავალში ოდესღა ან იქნება ან არ იქნება აი რელიგია რას ამბობ იესო არ ღონს ამ რელიგიას ახლა აღდგება შენი ძმა მე ვარ აღდგომა და გჯერაო ეს გაჩერებულია და გადააგორე მაშინ ლოდიო ანუ რა არის შეწყვიტე ლოდინი დროში ყოფნა მომავალში არაფერი არ არის მე ვარ აღდგომა და მე აღვადგენ მომავალში კი არა მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე და ლოდის გადააგორე რა არის შეწყვიტე მოლოდინი აქედან არის სიტყვა სულელი სისულელია როდესაც აწყოს იქით იყურები და გატყუებენ მე ვიღაცები კეთილ მომავალს ყვირდებიან ახლა მოვა ვიღაცა პოლიტიკოსი ახლა შეიცვლება იქ ვიღაცა ახლა შენ ახლა და მე უკვე გული გიტყდება რომ ჩემთვის და ვინ გითხარ რომ არ არის აქ იყო ყოველთვის და შენ ეს არ იცოდი უბრალოდ და გამოიყენეს შენი უგუნურება გამოიყენეს უგუნურება და გონს რომ მოსულიყავი არავის არ დაუჯერები აი ეს ამას აკეთებს ახლა ეს შენ რასაც გათქმევებს იესოს ხმა ანუ ლოდი გადააგორეთ რას ნიშნავს ანუ მომეცით საშუალება ანუ შენ რასაც ლოდი მიაგორე რას გადადე გაწიეს შეწყვიტე და მე აღვადგენ ლაზარე ოღონდ შენ უნდა დამეხმარო თუ შენ ამას არ გააკეთებ მე ლაზარეს ვერ აღვადგენ ანუ რას ნიშნავს ახლა თითქოს პარადოქსია ვისაც შეუძლია ლაზარე აღადგინოს უთხრათ ლაზარე გამოდი იმას არ შეუძლია თქვას ლოდო გადაგორდი არ აკეთებს იმიტომ რომ გარედან ღმერთის რომ შეძო რას გვაწვალებ პირდაპირ უთხრეს იმას ფარისევლებმა და რას გვაწვალებ თუ ქრისტე ხარ გითხარი პირდაპირ თითქოს ლოგიკა რას გვაწვალებ და ამას არ შეუძლია იმიტომ უთქვენოდ მე არ შემეძლია ღმერთი ვარ მაგრამ არ შემიძლია რაღაცა ძალით შიში ჩაგინერგო შენ უნდა მოგინდეს ეს მე პროვოცირებას გიკებ მე გამწიფებ და გიმართავ ჩემი ცხოვრება მე თვითონ სარკე ვარ მე მამის ანარეკლი ვარ ამიტომ თქვენ მამას ეძებთ იქ აქ და მეგობრებო ფოკუსს გისწორებ აქ არის დაანებე თავი ტაძრებში დაანებე თავი ზეცაში და გიმართავ ფოკუსს აი ბავშვს რომ უმართავე ფოკუსს რომ უთითებე აგერ სად არ არის და იმიტომ ადამიანი ხო იმას ხედავ რითაც სავსეა ახლა ქრისტეს მიზანი რა არის ეს სავსე გაუსწოროს რომ მომავლისკენ არ იყუროთ იქით არ იყუროთ აქ ფოკუსირება ამაზე ახლა მეორე კიდე ეს მართა არის ჩემი ტვინი მართა რა არის უდმივად რა დაგე მართა ენა შფოთი ზრუნვა ეს არის ადამიანური ტვინი და ჭკუა რომელიც დაიწყო ცოდვა დაცემის შემდეგ აი ეს მუდმივით რაღაცები გვემართება აქ ხო და ეს როცა უთხრა ტვინი ამბოხდა არ შეუძლია დაიტიოს ტვინს ეს ვერჯერა სიკეთ ადამიანს ქრისტე აღდგომის შემდეგ მოციქულებს რო ეცხადება ესენი სიხარულის ნაცვლად შეშფოთე და შეეშიდათ რატო ადამიანური ბუნება გადაეჩვია აქ ახლა სიკეთეს აქ ყველაფერი სადღაც ხდება და როცა შენთან მოდის ის რაც შენი ნაწყვრის და ოცნების საგანი იყო შეშიში გიფყრობს და უარს ამბობ არა იმდენად დამთრგუნველი გახდა, იმდენად გადაეჩვია ამას, იმდენად დაგიმონა იმან რომ აქ არაფერი არ მოხდება, როცა ეს მოხდა, უკვე ვერ უძლებ ამ რეალობას და შიშისგან იესო მერე იმას მოაქ. როგორ აგერ თევზი მოიტანა, პური მოიტანა, შეჭამა, აგერ ნახეთ ხელი მომკიდეთო და ბოლოს გაიხარეს მოწაფეებთან, რომ გაუჭირდათ. ასე ემართება მართასაც. როცა ქრისტეუბრება ლოდი გადაგორა, ანუ აქ არის, მე აღვადგენ, არ არის მზად. ზადრისთვის არის, რომ მომავალში მოხდება ეს ვიცი, ჯერა თავი, ეს რომ აქ მოხდეს რაღაცა დიდი, ეს საშინელებაა შემდეგ. არა უფალო, 4 დღეა ყარს. 4 დღეა ყარს, როგორ გადავაგორო ლოდი? ანუ რას ნიშნავს 4 დღეა ყარს? და ლოდია მიგორებული. რომ ეს ჩვენი ცხოვრებაზე ლოდი გვაქვს მიგორებული, აქ არაფერი არ უნდა მოხდეს, ჩვენ უნდა გავლიოთ ეს წუთი სოფელი და ცაში რაღაცა იქით აქეთ და ან მომავალში და
საოცარ სიტყვებს ეუბნება. აი აქ უნდა დავიჭეროთ ჩვენ ეს თუ არ გავაკეთეთ, უსასრულოდ გაგვირძელდება ისე. თუ არ გავაჩერეთ ეს ტრიალი, უნდა გავაჩეროთ, თორემ სული ტრიალებს ეწუთის სოფელი. ახალ ბრუნზე გადაგვიყვანს ისე. ახალ ბრუნ თუ ახლა ოდნავ ჩვენ შეგვიძლია გავაჩეროთ თუ გაგვიხდა, ისევ მოგვიწევს მომდევნო ბრუნამდე, ისევ ბრუნდა სულ ესეთი ჩაკეტილ წრეში. ნახე ქრისტე როგორ აჩერებს. და საყდურობს მართალ, კაცრად ეუბნება, როცა მართალ უთხრა უფალო ხარს, ანუ ეს ადამიანურად ეუბნება და გასულ პეტრემაც უთხრა ქრისტეს, რომ ქრისტემ როცა თქვა მე ჯვარზე გამაკრავენ და აღდგებიო, პეტრეს ადამიანურ ბუნებას ეს არ შეუძლია დაიტიოს, მას ჯერავის აქაური მისია ადამიანური. და გაიხმო ცალკე, უფალო შეიბრალე შენი თავიო ცოდუხარო რა, ნუ წახ ადამიანურ ხო გამშორდი სატანა ვეუბნება იმ წუთას. სატანა ამ შემთხვევაში მოწენამდე გესიშა სიტყვა, ანუ ადამიანურ შეეხო და იმ წუთას უთხრა შენ კაცობრიუ ზრახავ და არ აღთიურს. ადამიანურად სწორი ხარო, მაგრამ ადამიანური არის ეს ყველაფერი. მე რასაც გეუბნებ ეს მეტია ვიდრე ადამიანი. ან იქ იწყება სასწაული, სადაც მე შემიძლია შემს ადამიანური ტვინით შექმნილ კონსტრუქციაზე უარი ვთქვა და გავბედო, დავიჯერო ის რაც მე გარეთ გავდევნე და შეუძლებელ სამყაროში გადავიტანე ოცნების, ნატურის, მომავლის, აქ დავიჯერო, დაიჯერო და მოხდება ის რასაც დაიჯერე. ამიტომ ეუბნება მართა მე შენ ხო გითხარი რომ თუ ირწმუნებ, იხილავ ღმერთის სასწაულს. ჩვენ რას ვამბობ? თუ მანახებ ვირწმუნებ. იესო რაც გეუბნება თუ ირწმუნებ ნახან წმენა ქმნის რეალობას. ჩვენ დავკარგეთ წმენა, რომ აქ ახლა ჩვენთან შეიძლება რამე მოხდეს. ეს არის გასაძლებელი წუთისოფელი, ეს არის აქ ბოროტი მეფობს, აქ ანტიქრისტე მეფობს, აქ ღმერთი არ არის და შევქმნით, რაც ვთქვით ის გამოგვივიდა. მაშინ რა ვქნათ? რო არ დავჭამოთ ერთმანეთი სახელმწიფოები შევქმნათ, რელიგიები, მორალი, ზნეობა, იმიტომ რომ ჩვენ ძმაო აბა რა ვქნათ და თუ გავიტანჯებით მე რა წუთისოფელია იქ 64-ში ვიქნები სამაგიერო დახარისხებულია ყველაფერი ვაცხოვროთ ერთმანეთი და ეს ჩვენ გამოვიყვანეთ ეს ყველაფერი. ახლა იესო ვინ არის? ჩემი ის დიდი მეამბოხე მე იღვიძებს და გეუბნება რომ ცათასასუფეველი აქ არის. არსად არ ეძებოთ ცათასასუფეველი, ეკითხებიან ისევ ადამიანურად როდის მოხვალ, როგორ მოხვალ, აღდგომის მერე ეკითხებიან, უფალო, ახლა ხო არ აღუდგენ ისრაელს სამეფოს. ისევ ფიზიკური, პოლიტიკური სამეფო უნდათ ისევ. იესოს სამეფო რა არის ლევანიცი? იესოს სამეფო გარედან არ მოდის. შეიძლება მილიარდები გქონდეს, შეიძლება სასახლეები გედგეს, მატერიაში მეფე იყო, იმპერატორი იყო და უბედური იყო. იესოს სასუფეველი გულში შემოდი. ანუ ისეთი მადლი მოდის, როცა ცენტრი ხარ, აქ არის ყველაფერი. ანუ უერთდები სიცოცხლე წყაროს თვა, გაჯერებული ხარ, სავსე ხარ. ეს ისეთი სასუფეველი, რომელიც გარეთ არ ჩანს. ეს შენიცი მარტო. და იესო ამაზე მუთითებს. ამიტომ უთხრა თუ ირწმუნებ, ანუ შენ ირწმუნე რომ ის 4 დღის მკვდარია და ლოდი გაქვს მიგორებული და რაც ირწმუნე ის არის. მაგრამ თუ შენ ამას შეცვლი ამ მიდგომას და თუ ირწმუნებ, მაშინ იხილავ ღმერთის დიდებას, სასწაულს, რომელიც ძალიან ძნელი იყო. გააკეთეს ეს, გადააგორეს ლოდი და ლაზარე გამოდის. ანუ ვინ არის ლაზარე? ჩვენი ის ყველაზე დიდი ოცნების და ნატურის საგანი, რომელსაც ვითომ ვცდილობთ, რომ როდესაც მომავალში გადავიტანეთ, რომ გაუძულს რაღაცები თვითონ რაღაც გართობა ფული და რაღაც პოლიტიკაში. რას შეცვლი პოლიტიკა? ერთი მოვა, მეორე წავა. რა სისტემა აბსურდია, გვატყუებენ, გვიყენებენ. ახალი მოვა და ის შეცვლის თვითონ, რამდენი ახალი და მოვიდეს, ამდენჯერ ტყუილია. იესო ამას არ აკეთებს. იესო არ არის სოციალური რეფორმატორი, არ არის პოლიტიკური ლიდერი, არ არის ვიღაცა ვიც მას შვება აზრი არ აქვს. იესო ცვლის ჩემს მიდგომას, ხედვის კუთხეს, რომ მომავლიდან იქ რო შენ იქ იქნები კარგად, სადღაც იქნები კარგად, ვიღაცა მოვა, უკვე მოვედიო, უკვე აქ ვარო, ეკითხებია სად არის ცათასასუფეველი, აქ არის სასუფეველი, სულ აქ, აღდგომის შემდეგაც აქ იყო. სულ თქვენ მე თქვენ ბოლო რით თავდება, აჰა, მე თქვენთანა ვარ, უკუნითამდე წუთისოფლის აღსასრულებელი. ანუ ახლაც აქ არის. რა ეკლესიაში მადრის მეშვეობი ოღონდ ახლაც ისევ მოსაძებნია, იხელსულელები ვარ. ისევ ველოდები სადღაც და ისევ გვერდსუვლით, რომელიც ჩვენთან ყოფობს და აქ ყოფობს. სად არის ეს აკეთება? ურთიერთობა ჩვენ უნდა დავინახოთ იესო, დავეხმაროთ ერთმანეთს ფოკუსის გასწორებაში. თურმე რა ყოფილა ნამდვილი აღზრდელი, ვინც გითითებს საით არის ნამდვილი ბედნიერება, სად არის ვექტორი? მომავალში, კეთილდღეობის საზოგადოების აშენებაში, ახალი ლიდერები რომ მოვლე, იქით რომ მოუკვდებით მერე ტყუილია უგეუბნება. მოდი ეს წამი დავიჭიროთ მაშინ. ვირწმუნოთ, წმენა ნიშნავს იმოქმედოთ. თუ არ იმოქმედებ, სიკეთე არ არის. მაშინ ისევ დავტრიალდები და ისევ გაბურებული ვიქნები. და თუ მეც ვიტყვი ამას, შენც იტყვი, ანდროც იტყვის, მამუკაც იტყვის, ირაკლიც იტყვის, ყველა ერთად შედედდება. განა თოვლის ფიფქები ცალ-ცალკე რო ავიყოთ, არაფერი არ არის, ხო?
ფაქტობრივად არაფერი ჰაერი, მაგრამ თოვლის ფიფკებს შეადედო გუნდა ამ ხელში გიჭირავს ერთის ამ ხელა გუნდა რომელთაც ისე რეალური ზუსტად ესე ასეთი აზრები, ფიქრები, მატერიალიზაცია, ანუ ნელა შედედება და თვითონ ჩვენ შევქმნით რეალობას უკვე. რომელშიც უკვე ძალა ექნება იმისთვის, რომ გაანგრიოს ყველა კარი, ლაზარი აღადგინოს, ანუ შედგეს ეს სიცოცხლე. მაგრამ თუ ჩვენ ისე უსასრულოდ ვილაპარაკეთ და კიდევ ამას მე და შეხო ვილაპარაკ, ახლა წავედით აქედან და ველოდოთ რომ ვიღაცა მოვა, ისე უსასრულოდ გაგრძელდება ეს ლოდი. იესო ის იყო, ვინც შეწყვიტა ეს ლოდი, თავის თავზე აიღო პასუხისმგებლობა პირველი, ვინც გონს მოვიდა, ანუ მიხვდა ამას, ეს მასში ეს როგორ მოვიდა, თუმცა კიდევ ამბობ, თუ იესოში ეს მოვიდა, როგორც ადამიანში გარედან მთლიანად, მაშინ მე აზრი არ აქვს, ყველად ვერც მიბაძე, იმიტომ რომ მაშინ მე რა ვქანა, იმასთან გარეთ არა თუმცა ძე იყო, მაგრამ ტანჯვით ისწავლა მორჩილებაო. ანუ ის სულიწმიდით კი იშვა, მაგრამ როგორც ადამიანმა ეს სულიწმიდის მადლი გამოიყენა. მეც მადლი შემოდის ჩემშიც, ოღონდ მარტო მადლი არ კმარა. მეც იესოსავით უნდა ტანჯვით ეს უნდა შევძლო, რომ როგორმე ეს წამი დავიჭერო. როგორმე რომ შედგეს ეს დროის ბრუნვა გავაჩერო და იქნებ, რასაც ჩვენ ველოდებით პირველი და მეორე დოსა კი არა, იქნებ რაც ქრისტემ გააკეთა ზუსტად შენსავით მოხდა და დრო იმას უდოდა რომ მე ეს მიმხდარიყავი ამას და მაიცა ბიჭო მართალი არ ოღონდ და მართლა დავინახო რომ უკვე და შესაბამისად მე მოვედი უკვე გონს ვისთვისაც იესო მოვიდა რომ შენ ერთხელაც იქნება მიმხდარიყავი გონს აი ლევან 2000 წლის მერე 2000 წელი იქნება ადამიანთა მოდგმისთვის მორწმუნეთათვის ის დრო იყო რომ ამას მიმხდარიყო რაც იესომ თქვა ზუსტად ის მოხდა ჩემშიც და თუ ეს ჩემში მოხდება დასრულდება ქმნადობის პროცესი და ყოველთვის ასეა პრინციპი მასწავლებელი სანამ მოწაფეს გააგებინებს რაღაც დრო ხო ჭირდება და რამდენიმეჯერ ახსნა და იქნება ეს ციკლი იმისთვის არის რომ ერთხელაც იქნება გაჩერდეს დიდი გაგებაში ჩავარდინი ეხა მივხვდი მაგარამეს მაგარია ძალიან დღეს ძალიან კარგად შევყევით იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ მეც ჩემ თავს უფრო მეტად მივეცი თავს უფლება რომ ჩემ თავს უფლება მივეცი რომ არ დამეთმო რომ მოდი იმაზე ვილაპარაკო. მაგათო მევედი შენ ახლა ფაქტობრივად მამშობი არის, ანუ პასუხი დამაბადებინე შენი იმით აი ჩაკერკიდე. ხო და ეხლა სხვადასხვა მერიდებოდა ხოლმე მაინც და ცოტა მეტად ვიზავ ხოლმე ესე რომ ეხლა ნახეთ რა მაგარი რა დავინახე. თქვენ მართალი ხართ ამღზდელმა არ უნდა უარყოს რომ მის აღზრდის პროცესს აღსაზრდელში დრო ჭირდება. მოდი კურდღელს შეხედე. მაგრამ აღზრდილმა ან ვინცაც უნდა დანახვა იმან უნდა დაინახოს რომ დრო არაფერ შუაში არ არის უბრალოდ აღზრდელი შეიძლება ეროდება მაგრამ და იაზრებს რომ დრო ჭირდება მაგრამ შინაგანი დრო რომელსაც შენ წელავ კურდღლის დასანახად მხოლოდ შენს მიერ არჩეული ლოდია რომელსაც იძახება შიგნით ხალია მოდი ამას არ ვიზაო 1-20 წელი გავა სუნი გავა მე ჩავიხედოთ მართალია ვის დააბრალებ თორემ უკვე მომხდარია აქ არის მაგრამ როგორც თქვენ რატო გამოდის იცი ორივე სიმართლე ეხლა მივხვდი თქვენ რო ყვებოდით რომ ეს თავთავი ხომ და ამოვიდესო რაღაცები რატო არის ცით ორივე სიმართლე იმიტომ რომ მასწავლებლის მხრიდან სიმართლეა დრო რო ჭირდება მაგრამ თუ მოსწავლე ხარ ანუ გააჩნია მოსწავლესაც თუ არა სვისლე მოკლედ მასწავლებელი მხოლოდ იმიტომ შეეგუება აღზრდელი მხოლოდ იმიტომ ეგუება აღსაზრდელს რომ დრო ჭირდება რომ რაღაც გაიგოს რომ ნუ უბრალოდ სხვანაირად ვერაფერს ვერ შვება მაგრამ აღსაზრდელმა თვითონ თუ არჩევანი უნდა რომ გააკეთოს უნდა მიხვდეს რომ ამ არჩევანს დრო არა აქვს აი ამას ვამბობ ეხლა რაც დავასკვენით მარტო ჩემ თავზეა მაგრამ მე თქვენზე თქვენ იმაზე იგივეს ვერ იტყვით გაუგებარი რამე თქვი ეხლა ეს ბოლო ნაწილი ხო? არა, დაახლოებით არა, ნახეთ, ორი მხარე რო ავიღოთ. ერთი მხარე არის ის, ვინც ქრისტე სიტყვაზე რა. ერთი არის ქრისტე. და ქრისტე ვიცის, რომ 2000 წელი დაგჭირდება რომ სიტყვაზე მივხვდეთ. მაგრამ სინამდვილეში ეს უბრალოდ იცის, მაგრამ 2000 წელი არ გჭირდებოდა იქვე შეგველო გაგვეგო. რა თქმა უნდა, ჩვენ ვინც უნდა გავიგოთ, იმათმა უნდა გავიგოთ, რომ ეს მომენტალურია, ვინც გვაგებინებს, ნუ ეხა იმის გადმოსახედიდან გაუგებარი არ არის, რატო ჭირდება დრო.
ალბათ უყურე ლევან ისე ვიქამდე მივდივართ. უყურე დროში რა ხდება, იცი? დროში ის, რასაც მე ვიგებ, ჩემი მოწეულია, ჩემში მოხდა ეს პროცესი, მე უნდა დავინახო. თუ ამას არ დავინახავდი, რაღაცას დავუკარგავდი. პირდაპირ რომ ამთებოდა გარედან, ვერც დავაფასებდი ამას. რაშიც მე მონაწილეობა არ მაქვს მიღებული და რაშიც პროცესი მე არ გამივლია, ისეთი გემრიელი არა. ანუ უფალს მოუნდა, რომ შენ ეს შიგთავსის დაგენახა, როგორ ხდება ეს პროცესი, ესეც დაგენახა და ამას უკვე დრო უნდა და ეს უფრო აი უხაშად ვთქვი, კაიფია რა. ეს კაიფიც ირანული სიტყვა იმას ნიშნავს, ნეტარებას მე არის გაფუჭებული ეს ტერმინი. ხო და ანუ ეს ნეტარება არის პროცესში, აი გურამჩეულისა რომ ბედნიერება შენებაშია და არა აშენებული ტკბობაშიო. ეს შენება უკვე ნეტარებაა. იმიტომ რომ ყოველ წამი არის ქმნადობის პროცესი და აღტაცება და მე უკვე სულ არ უყურებ იმას რით დამთავრდება უკვე ესეც სავსეა უკვე და ეს უფრო კარგი იყო ვიდრე ის რომ განგებას მე რო გითხარი პირდაპირ 64-ში რო დარჩენილი ნუ თქვენ იმას ამბობთ იმ ალეგორიას ძალიან მოწოს ეს 9 აპრილი უბატონო არსებობები რაღაცებს კი მაგრამ ესე წარმოვიდგენ რა რომ ჩვენი თავი რო წარმოვიდგინოთ გამთლიანებული განხრთობილი საბოლოო ჯამში ხატი კი არა და პოტენციალი კი არა უკვე სახე ღვთისა და უცებ აი ვიღვიძებ და პახტა პირდაპირ ღმერთი ვარ და გავიხედე გამოვიხედე და თქვენ აგერ ღმერთი ზიხართ და რა ხდება ვიკითხე რავი შექმენიო მე კი მეუბნებით და ო მაშინ და მე რაღაც არ მისწორდება იმიტომ რომ და მე მეუბნე ეხა შექმენი იმიტომ რომ ეხლა ერთადერთი რამე გაკლია მეუბნებით თქვენ ლევან ერთადერთი რამე გაკლია ეგეთი კი ხარ სრულყოფილი როგორც წამიერად ხარ უკვე მაგრამ შენით არ გიქნია და აქ გაკლია სრულყოფილება და მოდი თავიდან დავიწყო ხო რაღაცა დაგაკეთებოდა ხო სრულყოფილი ეგრევე სრულყოფილი თუ გავიჩნდებოდი მე მონაწილე არა მე არა ვარ მონაწილე და სრულყოფილებაში აკლია რომ მონაწილე არა ვარ და ამიტომ ეგეც რო არ აკლდეს მიდი შენით ქენი სივცე გამომითავისუფლა სხვათა შორის ებრაული გადამოცემაში მოდის მე უბრალოდ ვამბობ იმას რომ ყველა ქმნილება ადამიანიდან დაწყებული სანამ შემოვა არსებობაში აჩვენებენ ყველაფერს რა გზა უნდა გაიაროს მე ეკეტება შემოდის სხეულში მაგრამ იმაში ხო არის დავიწყება მაგრამ ნაცარი ის იღვიძებს ნელ-ნელა როგორც აი თესლი მარცვალი რო აგებთ მარცვალი ხო არის საზამთროს დავიწყება საზამთროს მარცვალში დევს თუ არა საზამთრო ქცევის გახსენების პოტენცია შესაბამისად მარცვალი ყოფილა დავიწყებული დიდი საზამთრო მაგრამ როცა მიწაში შედის ამას ახსენდება რომ ახსენდება მიდის საზამთროს ქცევისკენ მუდმივ ყოველი მისი ზრდა არის პროცესი რომ ისევ იმადიქცეს რისი დავიწყებაც იყო თვითონ მეც ღმერთმა შექმნა სრულად დამანახა ვინ ვარ დიდი საზამთრო ის ახლა თესლში თესლი საიდან გაჩნდა საზამთროდან საზამთროს ყოფნის ხსოვნა მას რო არიდო რას გაიხსენებდა მაშინ შესაბამისად ღმერთში ყოფნის სიხარულს მაჩვენებენ ჯერ მაგრამ ეს არის გარედან ნაჩვენები შემდეგ იკეტება მავიწყდება მაგრამ ეს დავიწყება როგორც მარცვალი დევ ჩემში და ერთშვენიერ გაზაფხულს გათბო სითბო მომიჭერს და იღვიძებს ჩემში ვიღაცა და ის მიისწრაფეს ისევ იმადქცევისკენ რისი თესლიც ის არის სხვათა შორის ქართული სიტყვა ნაყოფი რო გვაქვს ჩვენ ხო ნაყოფი რატო ქვია ნაყოფი სიტყვა? ნარწესაკი, ნასროლი, ნამყოფია. ის იყო ერთხელ დიდი და იმის ის არის იქიდან ნამყოფი. ანუ პირველად კი არ გაზი თავისი იმის შედეგია. ჩვენც ნაყოფი ვართ ღვთის, იმიტომ იქ ვიყავით. მე მისი მარცვალი ვართ აქ მიწაზე, რატო შენ რო თქვი იმის გამო, რომ ეს ჩემი მონდომების შედეგი იყო და პროცესში, თქმობის პროცესი მე განმეცადა თვითონ და პირდაპირ ესე არ შევექმენი. და აქ უკვე მივდივარ ღმერთთან უკვე დამაშვრალი, აი ბავში მამასთან რომ მოდის რომ გააკეთებ, მამა დავიღალევ და შვილის გულში ჩაიკრავს, მამა გენაცვალი მამიკო, იმიტომ რომ კაი ბიჭი ხარ შენ რომ აი ესე კარგად და რაღაცა თავისუფლდება ადამიანი იმას ჭამს თავის ნაშრომს უკვე ფაქტიურად დაახლოებით ეს ლევან მე მგონი ხო ორი საათია თითქმის რომელია თითქმის საათი და 50 წუთია ვერც ხო და მე მგონი ხო ახლა ამ კაბინეტაზე დავასრულოთ მე მგონი ვიჯახირეთ და რაღაც კიდე უნდა დავამატო ეს დედდება ნელ-ნელა ემატება ლევან ამას ერთ დღეში თუ უბლებას მომცემთ მუდამ ჩვენ საუბრებში ესე ვიზავ წინებზე ვხვდები რომ ვარიდებდი რა ასეთ რაღაცას მოდი აბა ამას ჩავღმოდეთ ეხლა ძალიან მომეწონა და ერთ ბაშიბოდი ეს პატარა გაგაცილებ და სახალისო დიდავ თორე და ამის მერე ანდრო გეგვაზე საშა კაცვანი
იქნება და ერთ ადგილას ოჯახში ვიყავი, ოჯახში, ერთ კალანდაძეებს ოჯახში და იქ ისტერიული სიცილიც აგვიტყდა, მე თვითონ წამოვცდა პირველად და მე ვთხარი ღმერთმა შავ კარკასად შევქნა მეთქი და ახლა ვიღაცა ევრორემონტს ასრულებს, ვიღაცას გაჯი არა, ჯერ გაკეთებული, ყველა ვარ რაღაცა კონდიციაში ამ შავი კარკასის აგებაში ზოგმა იზარმაცა, ზოგმა საერთოდ ბოლო იმას უკვე ჭაღებს კიდებს და უკვე დასრულებამდე მიდის, მაგრამ ჩვენზეა დამოკიდებული ამ გადმოცემულ შავ კარკასს როგორ შევასხამთ ხორცს, ანუ თლიანად ევრორემონტი არ მოგცა და არ დაგსვა სავარძელზე. რაღაცა შენც დაგიტოვა. გლეხიც ასე არ არის? ხომ თესლი აქვს და მე მოყავს მოსავალი. ჩვენ თავით ჩვენ და მოვიყვანო ჭირნახულად. აი ეს არის სიტკბო ამაშია სწორედ. როგორც თქვით, რომ ბედნიერება შენებაშია და არა შენებული თქმობაში და მიყვეთ სხვა გზა არ აქვს. ქართველებმა კიდე გონი ეხლა უნდა გადავწიოთ ის ლოდი. დიახ, თუ ჩვენ ისევ დავიწყეთ, ვიღაცა მოვა ახალი მთავრობა, ან ეს მოვა, ის ერთდაიგივე პარადიგმაში მტრიალები ვერ გამოვალთ, ვერ უნდა შეწყდეს რაღაცა თვისობრივში უნდა გადავიდეთ ამის პოტენცია, მე მგონი რა დევს ჩვენში. პოტენცია არ მოწონს. შესაძლებლობა. იმას ვიძახი, რომ ეს ძალიან კარგია, რომ პოტენცია არ მომწონს. არა, მე უბრალოდ ვიძახი, აი ამ წამს მე და თქვენ რო გადავწიოთ ლოდი, თქვენ ამბობთ, რომ თუ ჩვენში იმანიფესტი რა ამან გადაიწევა. კი ბატონო. ახლა ასეც აღარ ვიტყვი, განა გადავწიოთ. გადავწიეთ. ისევ გადავწიოთ. აი ეგ. ხოდა ეხა აღარა ვთქვათ გადავწიოთ. მოდი გადავწიეთ. გადავწიეთ. და უკვე მომხდარია. აი ეხლა რატო არ არის ეს მომხდარი? მომხდარია. მომხდარია, ამინ. დიდი მადლობა. თა გადაადგილდება და გადაადგილდა კიდეც გადაადგილდა. ამინ. ამილევა.